გამარჯობათ. Telecompania Argos Eterში პოლიტიკური დებატების დრო დადგა. Ფიქრობთ, დებატების თარიღი ძალიან სწორად შევარჩიეთ. 26 ოქტომბერს საქართველოს უმნიშვნელოვანეს არჩევანს გააკეთებს. Არჩევანს, რომელზეც იქნება დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალი სვებედი. Დღევანდელ ჩვენ დებატებში მონაწილეობას მიიღებენ ბატონი მიხეილ ფოცხვერაშვილი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ბატონი იროდი სამხარაძე, გახარია საქართველოსთვის წარმომადგენელი, კახა კვერეხაძე წარმოადგენს ლეიბორისტულ პარტიას, ბატონი გიგა გაბრიჭიძე კი წარმოადგენს ტრიბუნას. Გადაცემას წარუძღვები მე, ჟურნალისტი თქვენი მონა მორჩილი ალიკო გაგაურიძე, ვეცდები რომ ეს დებატები ბევრის დამტევი იყოს და მოსახლეობამდე სუსტად მივიდეს ის მესიჯები, რომლებიც თქვენ გინდათ რომ მიიტანოთ ჩვენ ტელემაყურებელთან, ქართველ ხალხთან. Აქვე მინდა თქვა შემდეგიც, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ფართო სპექტრი ყოფილიყო დღევანდელ დებატებში წარმოდგენილი. Absolut, დაუგზავნეთ მოწვევები, უშუალოდ ზოგიერთ ჩვენი ხელითაც მივიტანეთ პარტიების ოფისში, ნუ ვინც გადაწყვიტა მოსვლა, გადაწყვიტა, ვინც არა ეს მათინებაა, ჩვენ ვერ ჩავერევით, რა თქმა უნდა. Თუმცა მე მაქსიმალურად შევეცდები, როგორც გადაცემის წამყვანი, ჩემი მხრიდან ერთგვარად ვიყო იმ პარტიების წარმომადგენელი, მათ შორის მართველი პარტიისაც, რომელიც დღეს არ არის წარმოდგენილი. Დიდი მადლობა ბატონებო, იმისთვის რომ გამონახეთ დრო და მოაღრესათ საპასუხისმგებლო ჟამს გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად გვეწვიეთ სტუდიაში. Მოდი ასეთი ფორმატით წარმართოთ ჩვენი გადაცემა, დავწერთ კითხვას და ყველა პასუხი მაინტერესებს. Თავარ კითხვებზე რა თქმა უნდა პასუხი მე ვიცი რომ ძალიან ბევრია სასარგებლო ერთი პოლიტიკური დებატის ფორმატი. Არანაირად იქნება საკმარისი იმისთვის რომ ჩვენ სრულად დამოუწუროთ საქმეში. Დავიწყოთ, პირველი კითხვა მექნება ასეთი. ოპოზიციურ ფლანგს წარმოადგენთ ყველა, მიუხედავად ასთა სხვადასხვაობისა და ამიტომ საერთო კითხვა მოუხდება ალბათ ჩვენი გადაცემის დასაწყისს. Მე მაინტერესებს, რატომ უნდა მისცეს თითოეულ თქვენგანის პარტიას ხმა ქართველმა მოსახლეობამ, ქართველმა ხალხმა და ზოგადად რატომ უნდა გააკეთოს არჩევანი ოპოზიციის სასარგებლოდ. Აქვე დავამატებ მე თქვი კიდევაც რომ დღეს ჩვენ უცნობის წარმომადგენელი არ გვესწრება, მე მაქსიმალურად ვეცდები ის პლუსები არ გამომჩეს, რომელსაც უცნობა ამბობს რომ ეს მისი დამსახურება, ხალხი ფიქრობს რომ მისი დამსახურება, ნუ არჩევან ამომრჩევლის გარკვეული სეგმენტი რა თქმა უნდა ამას ფიქრობს. Ასე რომ პირველ კითხვას დავსვამ შემდეგს. რატომ უნდა შეაჩეროს არჩევანი თქვენზე ამომრჩეველმა და იმის საპირწონედ, რაც არის ოცნების რიტორიკა, მაგალითად ჩვენ ვერ გავექცევით ფაქტს, რომ ოცნების თავობამ 12 წლის განმავლობაში შეძლოდა მშვიდობიანად ვაცხოვრა, არც ერთი ბომბი არ ჩამოვარდნილა, ომი არ ყოფილა. Გარდა ამისა არის ძალიან ხშირად თქვათ ოცნების და მომხრეების თვითმოცნების წარმომადგენლების ნარატივი იმის თაობაზეც, რომ ეს ძალიან რთული მომენტი იყო მაგალითად და იქვე გავაგრძელებ, სანამ სხვა თემებს გავშლიდეთ, რომ ძალიან ზოგიერთი ფიქრობს, რომ როგორც კი შეიცვლება ეს ხელისუფლება საქართველოში, დაიწყება ომი. Მე მესმის რომ ცოტა ეკლექტიკური კითხვა გამომივიდა, რაღაც გადასვლა გადმოსვლებით, მაგრამ ფორმატი სხვანაირად არ მაძლევს საშუალებას. მოდი უპასუხოთ. ბატონო იროდი, მე მგონი თქვენგან დავიწყოთ, რიგი რო არ დავარგვიოთ, ჯობია და მე გადავაწოდებთ მიკროფონს ჩვეულებრივად. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით ყველას მაყურებელს. მე წარმოვადგენ გახარია გუნდს საქართველოსთვის. ჩვენი მთავარი მიზანი არის ევროპული კეთილდღეობა. რაც ევროპაში არის, ის გამოვიდანოთ ჩვენ ქვეყანაში და გქონდეს ადგილზე ყველანაირ სფეროში, რაც ხალხს გამოადგება და ხალხისთვის იქნება მიზან მიღებული. რაც შეეხება დეტალურად რომ დავშალოთ ჩვენი პროგრამა, მინიმალური ხელფასი 950 ლარი, რომელიც უნდა იყოს კანონმდებლობით ჩადებული თითოეული მათგანი, რასაც ჩვენ ხალხს პირდებით, კანონმდებლობით უნდა იყოს დადგენილი ეს ყველაფერი და არ უნდა იყოს მხოლოდ ჰაერზე ნათქვამი სიტყვა. Minimalul pensia, რაც შეადგენს 950 ლარს, პირველ ეტაპზე მოიმატებს 200 ლარით, შემდეგ მომავალი წელი დაემატება 100 ლარი ყოველწლიურად.
ასევე რაც შეეხება ახალგაზრდების თემას შევეხები განათლებასთან დაკავშირებით. Ძალიან ბევრი ადამიანი არის დღეს, მათ შორის სტუდენტები, რომლებსაც უჭირთ სხვადასხვა რაიონებში ცხოვრება გაზრდილი გადასახადებიდან გამომდინარე და ყველა სასწავლებელი, რომელიც იქნება სახელმწიფო, აუცილებლად უნდა ქონდეს ყველას ღამის, ანუ საცხოვრებლით უზრუნველყოფილი უნდა იყოს ყველა ის სტუდენტი, რომელიც სასწავლებელში სწავლობს და აბარებს სამომავლოდ. ასევე ყველა სკოლაში უნდა იყოს უფასო კვება, რომელიც არის აუცილებელი და ქვეყნის ნახევარზე მეტი დაახლოებით ბავშვი არის გამოუკვებავი, ასე რომ ვთქვათ. ძალიან ბევრი არის კიდევ პრობლემები თვითონ სოფლის მაცხოვრებლებთან დაკავშირებით, რომელსაც არ აქვს საშუალება ელემენტარული სოფლის მოსახლეობას საგაზაფხულო სამუშაოები თუ საშემოდგომოა, რომ რაღაც ტექნიკები ყავდეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მოსავლის მიღებასთან დაკავშირებით რაღაც მინახვაში აქვს ძალიან ბევრს პრობლემა და ძალიან მრავალი ფაქტორია ამასთან დაკავშირებით, რომელიც გამოსასწორებელია. ჩვენი ქვეყანა თითქმის ნახევარზე მეტი ახალგაზრდები გასულია საზღვარგარეთ. Da, ყველა კარგად ხედავს და ყველა კარგად გაიგო ბოლო წლებიდან გამომდინარე სოფლებია დაცარიელებული ფაქტიურად. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ არ არის საარსებო მინიმუმი პირადად ადგილზე და ყველა ეძებს საკუთარი თავის გადარჩენას სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არის ძალიან მიუღებელი და ძალიან ცუდი. ნება მომეცით ჩაგეკითხოთ. ბატონო ვიროდი. აი ორი სეგმენტი, რაზეც მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო. პირველი თქვენ აღნიშნეთ პენსიების სავარაუდო ზრდის თაობაზე. გვაქვს თუ არა რეალურად ამის რესურსი? და მეორე, რაზეც ასევე მაინტერესებს პასუხი, ფაქტია მოცემულობაში ცხოვრობთ უკვე რამდენი საუკუნეა, რუსეთი არის ჩვენი მეზობელი, ის ასად არ წავა. მე ვთქვი ამთავრობის ერთ-ერთი დამსახურების თაობაზე, რომ მშვიდობა გვაქვს ეს 12 წელიან, გვაქვს, ვერსად ვერ წავიღებთ ამას. აი თქვენ როგორ გესახებათ აი მშვიდობის სამომავლოდაც უზრუნველყოფის გზა? აი ამ კითხვაზე მოვისმენდი სიამოვნებით. აი ამ არჩევნებიდან გამომდინარე ძალიან ბევრ კუთხეში მომიწია და თითქმის მთელი იმერეთი შემოვიარეთ ფეხ და ფეხ. გამომდინარე აქედან ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდით. ადამიანების 80% არის განწყობილი ოპოზიციურად ჩვენი დღევანდელი მთავრობის მიმართ. ვინაიდან არ აქვთ არაფერი საარსებო მინიმუმიც კი საჭმელისთან გამომდინარე და მშიერია ერი. და რაც შეეხება მშვიდობასა და ომთან დაკავშირებით, ფაქტიურად უიარაღო ომი მიდის დღევანდელ დღეს ქვეყანაში. არავის არ აქვს იმის ფუფუნება, რომ ელემენტარულად დასასვენებლად წავიდეს, ელემენტარული თავისი ოჯახი იყოს უზრუნველყოფილი. ყველა 80% სოციალურად დაუცველია ქვეყანაში. და დღესდღეობითაც შიში აქვს იმის, რომ ვინმესთან გვერდით გამოვიდეს და გვერდით დაგიდგეს და რაღაც პროტესტი გამოხატოს, ყველას აქვს იმის შიში, რომ აუცილებლად მომიხსნიან სოციალურ დახმარებას და ასეთი არ შეხვდა ძალიან ბევრი სამწუხაროდ. ეს არის დაშინების პრინციპი და ამ ონით ომისთან გამომდინარე ყველა დღევანდელი ჩვენი მთავრობა მანიპულირებს იმაზე, რომ ხალხი იყოს რაც შეიძლება შეზღუდული და საკუთარ 80% ახსენეთ ბატონო იროდი ოპოზიციურად განწყობილი. ცოტა ბევრი ხო არ არის? რატო ვამბობ ამას, რომ დღეს მართველი ძალა აორგანიზებს თბილისში აქციას? არ შეიძლება მიმდინარეობს უკვე ამ კონტექსტში. დავინახე, ძალიან ბევრი კი იყო. ბევრი წავიდა ძალიან და ეს 80% ცოტა ბევრი ხო არ? აი მაგ წასული ადამიანებიდან გამომდინარე არის თითქმის ნახევარზე მეტი, აი რაც შევხედავთ ეხლა საღამოს სურათ, მაგრამ აი ძალიან ბევრი მე პირადად ვიცი, რომ არის იძულებით წასული. ვინაიდან მან არ დაგარგოს სამსახური სკოლებში, არ დაგარგოს ბაღში და ასეთ დაწესებულებებში, საიდანაც ძალით დააწერინეს ძალიან ბევრს განცხადება დღესდღეობით, რომ გაუგეთეს უხელფასო შვებულება ერთდღიანი. ძალიან ბევრი ვიცი დღევანდელ დღეს რაც მოხდა და რაც ხდება ყოველთვის ეცეთ დაორგანიზებულ აქციებს. მაგრამ ეს არასდროს არ მოაქვს ამას შედეგი. ეს არის უკვე ქვეყნის და მთავრობის დიდი შეცდომა, რომ ესე ძალით გაიყო. ესე თქვენ რეალურად გჯერათ, რომ 80% ოპოზიციურ ფლანგზე არის? ნაფერს დავინახავთ 26 ოქტომბერს არჩევნების შემდეგ 27-ში გვეცოდინება ეს ურათ. ბატონ მიხეილს რომ გადავაწოდოთ, ბატონ მიხეილ, მე მინდა თქვენთან განვიხილო კიდე ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი ამ ჩვენ დღევანდელი პოლიტიკური დებატების და ჩვენი ქვეყნის დღევანდელი ცხოვრების.
Ai martorii zâli scuidan am avut da uitui. Mă ubne bine rom, Mihail Ștăda Cașul unda cam uvidă supi robot cichidan. Mă ubne bine rom, SLGBT canonul unda ca uptes. Mă ubne bine rom, nes radavar cu atam canon saruci. Lasat rusul canon suți odem să poziția unda ca uptes. Cargi, ce am hoga ca este canonii, romersați mei mei ubne bine unda ca uptes SRT. Mă ore SLGBT arzis, ce mi mași ge ubne bine, mai ins armigere, mai ins mei ubne bine unda ca uptes. Nu Mihail Ștăda Cașul ide, tu danașa ulia, crocor unda ca uide, se hidan, hotul arzis, la ragat sa puzul de hozis, is danașa ulia, hoari, rați, ari dam ki se bulida, rogor, ai am narrative, strașe eleva, ce în upasuhot. Gibasuhot, mă găsesc, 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 Cartul lui Sebas, Hartan, Tasapi Rebeli, Raime Agardacha. Ano, Chamunat Hartan, Tasapi Rebeli, Ola Peri, Tansula, Teli, Koveba, Sru, Tasapi Rebeli, Tolmetis, Gamalogoși. Ar gada, tot e Arce Nebi, da, Gamoigona, ce globalul lui Omis Partia, Romero Sofriu și Veran Verbiag, nu? Ce e Gamoigona, Romero Sasei Bzuis, Arar Sebul, Terse Bzuis, da, Meore, Ritișiaș, Nus Halfi, Aș fi nepsimit rom, meșe vina și nu-șudova. Ai cap șudova, ona și nu-șudova, nu mi-a primit atât ruset în hom. Nu de asta cu atât. Ruset e omiva, im sa hanci post, over twist, romeli sa arăți misi morcili, rocau și de dam cere. Tu ratona na tozda, e rocau și se vrea ras. Am șem trăvași, sa cartelușii, omi ruse sa arăși ce greva. Ruseti, sa cartelușii, ucă zis de dihania, am doar sa omar era pe el. Acum e șem uides, un om moat, o să facă dubă, dar el e omul, ce se ia, moat, o, da, moi, cum s-a viscat lisufleba. Moi, ca viscat lisufleba, moi, ca un om, cu care ori ta sunt mesași, suda pire bebit, moat, o, halhi, erti topia, la Australia, ciao bardi, te se, o să dai cerși, mi-o met mai, iunker mai, ci mama, ori ta sunt mesași, va ciuke, te scoi canal rusec, ce o lebriot. Am tot, sa cartole și tu, vino, mama, zis, bombe, s-ar ceam o caras. Nu, când ați mai știați, cui, ține, când ați mai știați, samo zdați țelitate, sa cartoloșim și doba, e opcale și doba. Iba, domnul, podiști, pradom, și ai kit hoaro, dau atrialul, ce se. O să-mi spun, ghisa, morcioveli, au ținut la kit haos. Abhazeti codori, nasați cu ea. Codori, titmi su umrad, naționalul muzrau, obis martul, obis drosar ce abar, da, tot rașii ele bamas. Vedea, vige, han, tat, babrale, nu mi-ți dați ca e baza, han, babrale, beru, urat, oare eu, mito. Sakartvelo, Murieta, Soacel și Maxim Moahte, Moahe Hais, Rom, Rusetis, Mier, Arikna, Tfilisi, Ahebuli. Da, Sakartvelo, Arikotilea, Tabombili. Murieta, Sakartvelo, Zola, Rusetan, Esaris, Zalia Didi, Romara, Sertașorus, Hardacera, Tbilisi, Orieta, Soacel și Ikneboda, Tabombili. Șoulevlu, Ikneboda, Mohtari, Ocupația, Rasa, Adrenza, Ukete, este ceas, putem să-i hainem Argaușe, dar Romara, Sertașorus, Hardacera, Kodurski, Ardau Karkaudit, Tbilis, Dau Karkaudit, da, pita, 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 Rusetma sa cartuloși. Asta e șidoba, sa sa scuiam, șidoba, șidoba, nu, e ce trebuie să spui. Europa și ce trebuie să spui, e șidoba, da, tam magali pe sebi, da, tam magali pe sebi. Așa e sa cartuloși, cu sistemul șidoba, sa da, ca sa se vede rehne, ba da, mi-as, sa da, Europul pe sebi, ne vede, Europul pe sebi, ne vede, sa da, gendat sau pasoi, ne vede, opoziția, am asmit de ba, halso. Rogul unda mi-o acționat opoziții, și sa zloga marjuri, și cova și aia este. Salion Martiva, te am o zdat, zgamul bași, Taci care vulcesit, ruset ucrainez omis gamo, mohta taci care vulcesit, vine de sași și roibar, ide schva, fernevi, sogor, ucraina și daiți hoi omi, uitorez ucșhuli, sa namihneva, ca de damița zei, sar ca sobriu, și sași și sa damia ide, sar tot e sa hensepo. Amiton, taci care vulcesit, cuen, Moldova, da, ucraina, da, taci care vulcesit, trebuie Europa și ris, sa europis, mi-e ceva, cu act horbeti, punct, și sa sobriu, uitați, principul a dar vasrulet. Tu ce e, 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 ce e,
მას უკვე 26 ქვეყანა დაუდგა უკან, როდესაც 27 ქვეყანა გიდგა შენ უკან, რუსეთი ამ დროს იხევს უკან. Amitom, ჩვენი მიზანი ის კი არ არის რომ შევეგუოთ ისეთ შეძლოს, სადაც რუსული ვერ გვექნება ისეზე. Პირიქით, უნდა ვიბრძოლოთ იმ ახალგაზრდებთან ერთად, რომელიც თვითონ უკეთეს მომავალს, რა თქმა უნდა, შეძლებასთან ერთად. რომელი შეძლება არის ეს პირველ ადგილზე რო ვართ სოფლიოში ეკონომიზდით? Gilosat, sucul ăsta, ce nu arde economia, zic, e rolul admizer, da? Mie mă interesează, e kitva sa tuar gvistot. Rom, sakartvelo, aristoara, e rolul admizer, economia, zic, adre, ca uite, nehutia admizer, din Britanie susredi, Danias, Șveicaria, Scandinavia, ce nu s-a susredi, nagra, e la sau sreba, da, ok, te, da, orieta, sunt două strani, ce nu gada, uite, e rolul admizer. Sakartvelo, ustres, America și Etiopia, ustres, sakartvelo, ustres, în care se asme ciamotole. Am, arce, mi-am bam de hutie, drita, adre, ai, hoda, gua, tu, kimo sa hlovas, da, uite, starom. Tuki, zic, fac să mă zahlăm, tu ești gera troc, sahartul, pierdul, adgilzia. Anu, ești maciune, blebi, arari, dar el urma, arari, sahartul, serios, mi s-a spus, mașechi, tu ești gera troc, mai zra, gada se mașina. Ram, ras, rasechi, tu ești maciune, zic, fac să mă zahlăm, tuki, tkven, gznotrom, sofliuși, pierdul, zic, hart, pensie, bit, hepasebi, tot, m-am zis, ormuzez. Mite, eu vorbesc, am pozitiv, urmim, sahel, sufrubi, tu arăt, da, picti, esența, alia, gada, scotia, ce nu e bine, și un șansi, gocrom. Șansi vor crom, condensul și dobați, tap condens Europului, ketil drevobați. Tu ca gavertian de vis, fata și eu, es capitolul Zalian Guicis, m-am spus, tot honza tormec, es cam sahurbie, marcem de vis, ce am uiara, avea la opozițiul partidă, tohoro, condensul partidă, sacmo zilie, mai, nu știu timp să-l scape, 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 nu știu timp să-l ერთმანეთის უნდა ჩვენ შეიძლება შენიშნები და ერთმანეთს პრეტენზიები ვერ გქონდეს, მაგრამ დღესდღეობით ვივიწყებ ყველაფერს აბსოლუტურად ყველა პარტიისას, ალბათ იგივე ჩემი და იმ ხელისუფლების, რომელსაც მე მხარს უჭერ პრეტენზიები მათ მიმართაც ექნება თან ხალხს, მაგრამ თუ გაერთიანებული ქართველი იქნება, გაერთიანებული საქართველოს წინაშე, ვერც გაყალბება, ვერც რუსეთი, ვერც ბიზინა და ვერავინ, ჩვენ ხო ბიზინას არ ვერძვით დღეს, ჩვენ ვერძვით კრემს. Și trebuie ca să oficialul FSB, martau să cartuelos. Ratul e ca amas, vinver heda, samaza, vinver, ai, zalie și urați copilul lui Gavi, roța Gamovida, președinte, administrația rusetizat, cu arop, homogarjulet mai în cartuelul lui Ura. Rodesas, rusetis, propagandistii, salariul lui Uneva, ce nu-i nostru, zalian male, tu i-am helis sub și vina și unem, ehla marce unem ze, zalian male, cartuelul lui Zalian, rogor, ce cine bi milion și, i se ce s-a salut, dibuzolul în Ucraina și Ura. Ai ეს გეგმებიაც ჩვენს მიმართა. Რომელ შეძლებაზე ნელაპარაკებით? ქართველები რო ქართველებს რო ძალიან ქართველები რო საერთო ჯიბეში რო ჩაისვავენ რუსები და შემდეგ ნებისმიერ დავალებაში ასრულებენ ისე როგორც დღეს სამწუხარო ჯოხარ დუდაევის ჩეჩენში ხდება, ეს არის მშვიდობა. იცით არის დღეს დღეს ახალგაზრდობა გარეთ. და ეს ერთი ახალი პროპაგანდა კიდე იმდა მამულ სარწმუნოებასო. მაგულდა სარწმუნოება ჩვენ საგორთო რუსეთმა. Dar stilul de profesor a țăiat mie, da, e na, ahal gazdeba gada cine, stau în zotul meu țăiat, sa, covertis. Ahal gazdebi, arian, progresul atomul zotul meu, da, arasul, sa, copilul, zul taro, țina taubas, tapi ispirebit, gai marjobi, ahal taubas, da. Rob, stau în zotul meu țăiat, ahal gazdebi, ar luam o sulic, dar gai proiect este via, tis. E na, dacă ar culi conda, ce urmași, da, e na, stați rusetic, guartens, sa, hem si fosas, da, sarcu noi vasas, eclesie, sa, e gingreb, da. Da, așa, ai să cartul dosem, o să vă la parake, mi-e pe la parake, mi-e mașin, Rusetis Federația, sau e iar e nesene, mi-e schobas, tu mi povit. Rahteba, ORTZ, o să vizina gamodis, mi-e ori dres, rahteba, ORTZ, e scans ca de bebi, rogor sevdeba, rogor uhariat, rogor tasu cravenda, rogor bednire biar iar drum, Caucasia și tu, ki sa cartul lui Coleva, da, mocile bun, mașin Caucasia, și colează schelțe pe lucru, overt, Rusetis și sa cartul. Asta e rog, și dubas, nu vom adlie, zalien tot, ის შეიძლება უკვე არასოდეს. ახლა თქვენ შეკითხვას რაც შეეხება რა. პირველ რიგში ხო, LGBT კანონი. LGBT კანონი არ არსებობს. LGBT სისტემის სამართლის კოდექსში გარკვეული წერია, რომ თუ კი პროპაგანდას ვინმე ჩაითრევს არასოწყოვანს ამეშო საქმიანობაში, რა თქმა უნდა ეს არის დაშა. ეს ჩვენ კოდექსში სადაც წერია.
ანუ არავინ არ გიგ აღლუმები იგზალება თუ არ ვწდები და ასეთ აქ აქ იყოს პარამე რა ესე იგი აგზა აიგზალა კასპში აგზალეს ეცქესიანთა ქორწინება ანუ კასპში კი არ აგზალეს ეცქესიანთა ქორწინება აიგზალა საქართველოში ანუ ეს იყო პირველი პრობლემა საქართველოში თვითონდე ადამიანი ვერ მიდის ეს იყო გადაარჩინეს ზერი ეხა თავისკუთ ამიტომ თუ რა გააკეთეს ვერ ხვდები აი 1000 ხარისხოვანზე ვარ გადასულები რა საქართველოში ამის პრობლემა გას არავინ არ თხოვს ევროპა თხოვს 12 პუნქტს 12 პუნქტს თხოვს რომელი 12 პუნქტი ჩვენი სახელმწიფოსთვის ერთი პუნქტი მითხარით რომელი ჩვენი პუნქტი არის ჩვენი ქვეყნისთვის არის საზიანო გეუბნება რომ სასამართლო რეფორმა ჩაატარე კანონული მართლობა მოსპე ხელფასები გაზარდე ნუ გექნება ასეთი პოპულარიზაცია რადიკალიზმი და დაპირისპირება ნუ კორუფცია აღმოფხვენი ყველა სფეროში ანუ რომელი ჩვენ სახელმწიფო პოლიტიკური კურსი კონდეს დასავლური რომელი პუნქტი არ აწყოს ესე ჩვენ სახელმწიფოს რომელი არ არის სასიცოცხლო პრო ჩვენთვის მნიშვნელოვანი ანუ თუ კი ჩვენ 12 პუნქტს არ ვასრულებთ და კიდე იქეთ გულუსტავო ევროკავშირმა ჩვენ მიგვატოვა მაშინ ესა რაღაცა წინასწარ დადგმული სპექტაკლი იმისთვის რომ ჩვენ ევროკავშირში არასდროს არ მიგვიყოს და ეს არის ჩვენ რუსეთი და დავალებით გაკეთებული გეგმა რომ არ შევასრულოთ არასდროს არ აწყობს რუსეთს საქართველოში ევროპული განვითარება იმიტომ რომ დამთავრებული იქნება მისი გავლენა საქართველოზე. დღეს გვაქვს შანსი რომ ეს 30 წლის განმავლობაში რასისხლის დაიღვარა, რა ზუსტად იბრძოლა ჩვენმა თაობებმა, ჩვენმა წინაპრებმა იმ ახალგაზრდებმა, რომლებიც ნიშნები დაკეპეს თავისუფლებისთვის იბრძოლეს და ყოველთვის ჯერო თავისუფლება ისევე გაიმარჯვეს, ისევე გაერთიანდება ქართველი ხალხი. ეხლა გვაქვს ამის შანსი რა. რა შეიძლება მიხერ სააკაშოს? საქმე რა ხდება ისეთ? საქმე რა შეიძლება ისეთ? მე მესმის კანონის თანასწორობა, მაგრამ ისეს მესმის რომ გარკვეულ ფიგურებზე, პოლიტიკურ ფიგურებზე არის მისთვის ბრალეულობის დამცავკისება, არის საჭირო სხვაგვარი მტკიცებულებები. სხვაგვარი მტკიცებულება ნიშნავს იმას, რომ ძლიერი მტკიცებულებებია საჭირო. თანაც პრესტიჟი, შენი ქვეყნის პრესტიჟისთვის პრეზიდენტის ანუ შევარნაძეზე ვინმე მეტყოსო დანაშაული არ იყო და შესაძლოა საქმე არ შეიძლება და მასე აღზრულიყო. ვინმე მეტყოსო დანაშაული არ ქონდა ჩადენილი შევარნაძეს და შევარნაძე სიბერის ად გაატარა. ანუ შენი ქვეყნის რეზიდენცია. ხო, როდესაც პრეზიდენტს იჭერ, უნდა ქონდეს როგორი დანაშაულები, ანუ ყველელი ვიზახი, მითხარით ერთი განაჩენი, ერთი განაჩენი მითხარით, სადაც ყველელობის მუხლი აქვს სააკაშო შეფარდებული. მე ხო სასამართლოს უნდა დაუჯერო და არა ხო, მაგრამ ხოზის რაღაც საფუძველზე. რაღაცა, მე თვითონ ვიტყვი, რომ მომისმინეთ, ახლა თქვენ როდესაც იჭერთ პრეზიდენტს, ცოტა მეტი ამბობთ რომ ცოტა მეტი კიდე 4 წელი პიჯაკი და გუგლის აბონმენტი შადო დაფასაჟო უკრაინის პრეზიდენტი რომელსაც 300 ფულს გამოაგზავნა ეს 2000 ლარი და აგერ არის ეს ორაც და ხა დაიხარჯა ჩემზეო ესეთ ბრალდებები სარკოს ისეთ რა ქონდა საფრანგეთის პრემიერ პრეზიდენტს საშინელი ბრალდები რომ საფრანგეთმა გადაარჩინა თავისი ქვეყნის ავტორიტეტი გესმით მე იმას კი არ მომობრო როდესაც სისხლის სამართლის დანაშაულია და როდესაც ყველელობა არის და როდესაც მაშინ დამიმტკიცე შენი ყველობა და მითხარით განაჩენს ერთი ფურცელი, სადაც საუბარი არ იქნება, სადაც საუბარი იქნება ყველობაზე. 9 წელს განმავლობაში ხურში არაფერი არ მესე სხვა რა და ეხლა კიდე სხვა ისრების გადატანა და სხვა 1000 ხარისხოვან საქმეს გადატანას დრო საქართველოს არ აქვს. დარჩა 5 დღე ან ისტორიულ გამარჯვებამდე, ან ისტორიულ დამარცხებამდე. სხვათაშორის ბატონიშა, უნდა გკითხოთ აუცილებლად, სანამ გადავალ ჩვენ დანარჩენ სტუმრებთან, ბატონ კახას რიგი მოდის. გადავაწყოთ თუ ჩვენ? არა, ერთ გკითხავ თქვენ. აი თქვენ თქვით რომ ჩვენო ოპოზიციური სპექტრიო ყველა ერთაზე არ ვარ. მე ვფიქრობ როგორც რიგითი ამომრჩეველი ყოველგვარი მიკერძუების და აქეთ ამ ხრის თუ იქით ამ ხრის ინტერესების წარმოადგენის გარეშე რომ ცოტა კიდე მე ცხრილ კოალიციებსაც ვიხილავდი მათ შორის ნაციონალური მოძრაობის უფრო საინტერესო იქნებოდა მე ვფიქრობ თუმცა ეს სხვა საკითხია მე მინდა კითხვა დასვასე თქვენ თქვით რომ აზრთა ერთიანობა არ არის და ვერც იქნება აი დაუშვათ იგებს ოპოზიცია არჩევნებს დაუშვათ ჩვენ ქვეყანას უნდა უხელმძღვანელოს კოალიციურმა მთავრობა რამდენიმე ექსპერტის ნაზრევი წავიკითხე და ამბობენ რომ ამათ ისე ეზიზღებათ ერთმანეთი რომ მაინც არაფერი მართლობა არ გამოვა აქეთან. ნუ თქვენამდეც მოვიდოდა ის აზრი და ნარატივი რომ ჩვენ ელემენტარულად არ ვართ კოალიციური მართლობისთვის და ეხა ილუზია არ მაქვს იმისი რომ რომელიმე პარტია ოპოზიციური ერთპიროვნულ რაღაც დიმხელა უმრავლესობას და შვამს მე მგონი არც თქვენ. მე მგონი ხო არც თქვენ. აი ამ პროცესს როგორ ხედავთ მაინტერესებს. პირველ რიგში ესე იგი რა შეიძლება ზოგიერთი ექსპერტის ნალაპარაკებს მე უპასუხებ ზოგიერთ ექსპერტს
coaliția martorilor nicișnăus are democrație și statuș, ertete au ținut liberitatea, dar ați cunoscut nericuernistus. Dar atât. Etinul martorilor, piratat mai etinul martorilor, monchiarul, da, absolut, dar are nici probleme arăris, mușau romelime, madgantan, an pierikit. Absolut, dar are nici probleme arăris. Arăr ce am zis la parec, mi-am omorât, mi-am zis că am adunat zile. Tu care mizani, da, sacme ertia, tu care ჩვენ ერთად ბრძოლით მივართ 26 ოქტომბრამდე, ასევე ერთად ბრძოლით პირველ რიგში რასაც გავაკეთებ და ამაზე ყველა ოპოზიციური პარტია დავუკეთ, გავხსნით მოლაპარაკებას, სასაფო დავიწყებთ იმ 12 პუნქტის შესრულებას, სასაფო დავიწყებთ ამ ფანჯარა როა დაგვიკეტოს, ეს ევროპის ფანჯარა არ დაგვიკეტოს, ძალიან ევროპა ველოდე 26 ოქტომბერს ასაც ვიზამ, იმის დამიხედვით მიიღოს გადაწყვეტილებას, გადარჩეს ქვეყანა ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებას, გადარჩეს ქვეყანა უამრავი გრანტი და უამრავი თანხები რაც შემოდის, რაც საჩუქარია, ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, ნებისმიერი წყალგაყვანილობის პროექტი, ეს თანხები ყველა საჩუქარია. ეს ყველაფერი თანხები გადარჩეს ევროპის იზოლაციას და მარტო დაჩინდას რუსეთთან, ანუ მიზანი იმხელა, რომ არანაირი პრობლემა არ არის და პრობლემა იმხელა ქვეყანას, რომ კვალიციურ მართულაზე პრობლემა რატო უნდა იყოს. თანაც ეს სხვა ქვეყნებას გაიარეს, დატესტილია, იდეალურად მუშაობს. Amitom, ძალთა გადანაწილება უნდა იყოს და ყველა პარტიის ხელში, ყველა თავისი კვოტის მიხედვით უნდა მოახერხოს მთავრობის დაკომპლექტება და ეს იქნება გამარჯვება კიდევ ერთხელ და შემდეგ არჩევნებზე ხალხმა გადაწყვიტოს ვის მისცემს ხმას, როგორ იქნება, აღარ იქნება ჩემი იდეა არის და ის ოცნება არის და აღარ მინდა ესეთქვა შემაძღვრავ ხელისუფლება, რომ მოვესწრო ისე საქართველოს, სადაც დასავლური იქნება ხელისუფლებას და ოპოზიციას. Თუნდაც 4 წელიწადში შეიცვალოს, ან არავითარი პრობლემა არ, ეს უკეთესი იქნება საზოგადოებისთვის, ეს უკეთესი იქნება ხალხისთვის, იმიტომ რომ შემდეგ ხელისუფლება სასაფოთ ექნება იმის ილუზია აღარ იქნება, რომ 8 წელი იქნება, 12 წელი იქნება, 16 წელი იქნება. არაფერი არ შეიძლება, როგორც დემოკრატია გთხოვს 8 წელიწადს. 8 წლის შემდეგ მარტო ხალხს ხელში ამოუხვევი, ეს არის ძალიან მსუბუქი ნათქვამი რა. 8 წელიწადის განმავლობაში, როდესაც არაფერს არ აკეთებ და ქვეყანა მიყავს ჩრდილოეთისკენ, სასწრაფოდ არის შესაძლებელი ეს ყველაფერი. სასწრაფოდ, რაც არ უნდა, თუნდაც დემოკრატიული ნავიჯები გველო ამ 12 წლის განმავლობაში, თუ ყველაფერი კარგად ყოფილიყო, ყველა დაპირება შესულ, მაინც უნდა შესულიყო და მით უმეტეს ეხლა, როდესაც ყველა დაპირება მოგვატყუეს, ქართველი ხალხი იმსახურებს და გზნობს კიდევაც. ეს ხელისუფლება გზნობს კიდევაც, აი ივანიშვილის გამოსვლა სასაც უსმინენ, გზნობს და ხალხი გზნობს, რომ ეს ყველაფერს თვითონ შეცვლის. ერთი კითხვა ქართველი ხალხის კარშირა. ერთი კითხვაც ბატონ მიშა და ბატონ კახასთან უნდა გადავიდეთ, მაგრამ ახლა ერთი კითხვაც ნაციონალური მოძრაობა თან მიმართებაში, როდესაც აი მოქმედი ხელისუფლების აზრი გვესმის, ყველაზე ხშირად გაიგონებს სისხლიან ცხრა წელს. ეხლა უბრალო მოქალაქეებისთვისაც არიან ის მოქალაქეები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის პერიოდიდან თავგზნობენ დაჩაგრულად, თავგზნობენ ისე, რომ არასწორად მოეპყრენ მას. ნუ ახლა ვერ ვიკამათებთ ამაზე, ეს ფაქტია, იყო გადაცდომები, იყო დანაშაული, მათ შორის მძიმე დანაშაულებიც, რომ მართველი ძალა და იმიტომ გისვამთ ამ კითხვას, ყოფილი მართველი ძალა, რომელსაც უნდა ისევ ხელისუფლებაში დაბრუნება. მე მაქვს ასეთ კითხვა, აი იმის შემდეგ რა გადაფასდა, რა შეიცვალა და როგორ დაიბადა თუ არა ახალი ნაციონალური მოძრაობა იმის განსხვავებული, რასაც ერთხელ ხალხმა, ქართველმა ხალხმა უარი უთხრა, ეს მაინტერესებს. პირველ რიგში მე გეტყვით იმას, რომ უარის თქმის, რა თქმა უნდა, ეს მიზეზები რაც თქვენ ჩამოთვლეთ, ნუ არჩევნებზე უარი უთხრა, ეს იყო, მაგრამ უარის თქმის ძალიან დიდი პროცენტულობა ის იყო, რომ 2012 წლის 2 ოქტომბერს შეიძლებაოდა ხალხის სოციალური მდგომარეობა. მე ვამბობ, გამოკითხვით ესე იყო. რა შეეხება დანაშაულებს, ფაქტია, რომ დანაშაული მოხდა და არ არსებობს ხელისუფლება, რომელიც 8 წელს განმავლობაში მართოს ხელისუფლება, მართოს და არ იყოს დანაშაულები. დანაშაულები ციხეში იჯდნენ. ვიღაცებს ბრალი წაუყენეს, ვიღაცებს საერთოდ არ უარჩაოდნენ დანაშაული, ისეთები იჯდნენ. მაგრამ მოდი ახლა ვთქვათ, განსხვავებას გეტყვით, ძირითად განსხვავებას. არც ერთი მიტინგი, არც ერთი გაფიცვა, არც ერთი დემონსტრაცია 9 წელს განმავლობაში არ ჩატარებულა იმის გამო, რომ რატო ჩააბარეთ ხელისუფლება რუსეთს. ძირითადი მოტივი სხვა იყო. ჯერ იყო რუსეთის პატრიარქატის შვილი
პირველი პროექტი რუსეთის, შემდეგ იყო ბიძინა ივანიშვილი, მეორე პროექტი. ძირითადი პროტესტი იყო სხვა რამეზე. ეს იყო ადამიანის უფლებებზე. რაც შემდეგ ჩვენ თვალით ნახეთ ყველა. ხო და ის მიტინგებიც ირბეოდა, ხა ესეც ფაქტია. გარკვეული ადამიანები ციხეში ზიან, მაგრამ მე გეტყვით რაღაცას. ამ ხალხის გულწრფელ პროტესტის სათავეში იდგა რუსეთისგან გამოგზავნილი პირველი პროექტი იყო კიდე გეუნდებით. ეგ მიტინგების სათავეში იდგა იგივე ბიძინა ივანიშვილი, აზგანსვენებული ბადე პატკაკაშვილი, რომელიც იყო რუსეთის პირველი პროექტი, რომელიც უნდა შეესრულა ხელისუფლება. ბიძინა ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდა, თუკი პატკაკაშვილი მაშინ გადატანებას მოახდენდა. მოდი ასე ვთქვათ, ხელისუფლების სათავეში, მაშინ უბრალოდ პროტესტის სათავეში იდგა ისეთი ადამიანი, რომელიც აპირებდა შევარდნას და შინაგან საქმეთა მინისტრის მოკვლას. ეს შანტა ამ ჩანაწერის ავთენტურობა ხო დადასტურდა? ანუ რასაკეთებდა მაშინ რუსეთი? შედიოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, კლავდა შინაგან საქმეთა მინისტრს, კლავდა მერ დანარჩენებს და მოდიოდა ხდებოდა ჩვეულებრივი სამხედრო გადატრიალება. და ვისი ხელწერა ეს ხوار გეცნობათ რა? მე არ ვამბობ იქ ვინც იყო ხალხი და ვინც აპროტესტებდა, აი ამათ იმას არ უნდა ეტყოდა. იმათ გურცფელი პროტესტი ჰქონდათ, მაგრამ ამ გურცფელი პროტესტს ვინც იყენებდა და სათავეში ვინც იყო, ან მიტინგის სათავეში, ამ ხალხის უკან რომელიც სახელმწიფო იყო თქვენი აზრით? ვინ იდგა მათ უკან? ადამიანი რომელიც აპირებს შევარდნას, შინაგან საქმეთა მინისტრების, პრემიერების დახოცვას, მოკლას, ამ შემთხვევაში პირველი მოგერიება რუსეთის იყო ბადე პატარკაციშვილის თაობით ჩატარებული მიტინგები. შემდეგ ამას მოყვა ივანიშვილი. ეხლა რა შეეხება ამ ყველაფერს? მე ერთი ადამიანის მოხრობოს ვერ ისახებს, მე ნაცნობოზეობს თითქმის ვერ ვახედავ, ნუ თითქმის ვერ ვახედავ. მეორეც არის უნიკალური ახალგაზრდათაობა წამოსული, რომელიც გადანაწილებულია სხვადასხვა პარტიებში, რომელსაც ძალიან მალე სულ ყველა უნდა გადავაბარო ხელისუფლება და მათ უნდა ჩაიბარონ ეს ხელისუფლება და მათ უნდა ჩაიბარონ ეს ქვეყანა. და მესამე, საქმე ისეთ რაშია, ჩვენ ამ მიტინგების დარბევების დროს, აი ხა მიტინგების გაზაფხულის მიტინგის რუსული კანონთან დაკავშირებით გეტყვით რა, დასახიშება და დაზიანება მიიღო უამრავმა ადამიანმა. უამრავმა ადამიანმა. თქვენ ნახეთ ლევან ხაბაიშვილის ცემა პიტაპირ ეთერში, რომელმაც რაზეც პასუხი ეს მივიღეთ, რომ მან იცემა თავისი თავი. ჩვენ ნახეთ ძალიან ბევრი სტუდენტი ბადურა ჩამოშილი თვალ რა არ ვიცი, ყველანაირი ფორმით. დამისახილეთ ერთი სპეცნაზი, რომელიც ამ საქმეზე გაასამართლეს. პიტაპირ ეთერში ხო უყურებით დანაშაულს, დარბევას ხო უყურებით და ამ ყველაფერს. ანუ მაშინ ხალხის პროტესტი იყო, რომ საქართველოს რუსეთში ნუში ათრევთ, ახალგაზრდა პროტესტი ეს იყო. და მაშინ და ასეთ ადამიანები, რომელიც ცემეთ, რომელიც ამოტყოფოში იწვა, რომელიც სახიზლები დაუნტრიეთ, დამისახელეთ ერთი სპეცნაზელი ამ ბრძანების გამოსავლ, რომელიც დღეს ეხეშია. რას პიტაპირი ეთეში უყურეთ? კი, მადლობა ბატონო მიშა, ბატონ კახას რო გადავაწოდოთ თუ შეიძლება, ბატონ კახა. მე კარგად ვიცი, რომ ლეიბორისტული პარტიისთვის ოდითგანვე ერთ-ერთი ყველაზე ძველი პარტია ხართ თორს. ხო, სწორად მახსოვს და ლეიბორისტული პარტიისთვის ოდითგანვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკური სეგმენტი. იგივე გაჭირებული მოსახლეობა, ასე შემდეგ, ამათზე ზოგადად ლეიბორისტების ხვედრი ეს არის ყველა ქვეყანაში, რომ აი ამ კონტინგენტზე გააკეთოს აქცენტი. მე მახსოვს თქვათ სასტრაფოებთან დაკავშირებული თემა, დენის, წყლის, გაზის გადასახადების სხვადასხვა. აი კითხვა მინდა დავსვა ასე. დღეს ძალიან ხშირად გაიგონებთ მართველი პარტიის წევრებისგან, ხელმძღვანელებისგან, რომ სხვადასხვა ეკონომიკური მაჩვენებლით ჩვენ ვართ ხუთეულში, სამეულში, მსოფლიოში და ასე შემდეგ. ერთს არ ვიტყვი, რამდენიმე მაჩვენებლით ვართ. რეალურად რა ჩანს, როგორია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა დღეს? და რა თქმა უნდა, თქვენ საარჩევნო თქვათ ამბებზეც უნდა ილაპარაკოთ, მაგრამ მაინც კითხვის მთავარი არსი მაინც ეს არის. და არჩევნებში გამარჯვების ან კოალიციაში, კოალიციურ მთავრობაში შესვლის შემთხვევაში, იმ შემთხვევაში თუ რამე ბერკეტი გექნებათ, როგორ აპირებთ ქართველი ხალხის საყოფაცხოვრებო მდგომარეობის გაუმჯობესებას, როგორ აპირებთ თქვათ იმ ადამიანებზე ზრუნვას, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა პარტიისთვის არის პრიორიტეტი. და ლეიბორისტები თქვენ პრიორიტეტებად ყოველთვის ამას სახავდით ოდითგანვე, ძველად მახსოვს ახლა 2000-იან წლებიდან დაწყებულ მანამდეც. აი რა სიტყვით ამის თაობაზე. მიესალმები ჩვენს აუდიტორიას, მიესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მოწვევისათვის, რადგანაც თქვენ თემა საქართველოს მიწის რომ ლეიბორისტული პარტიას ყველა ტელევიზია, მე ეს სახელმწიფო თუ ოპოზიციური ტელევიზიები არის, ყველა
Locatașii boxe, Leiborsul Partia, dar a vitare, cu atunci, ai misașoale, bara, cu atunci, cu atunci, am un cevel, smivați, odoti, cu atunci, idee vida, cu atunci, sacmebi, romlebiți, am perioci, unda, mohdes, informireba, am un cevel, salve, magram, asizam, amitom, urmăresc, baloba, în televizia, sau în scovetuis, cu edit, udgas, Leiborsul Partia, da, ăla, politicul zalas, zesta punci. La ce heba? La rogost cu el bzanet. Economicas. Batoni otia Ioselian bzanet da holmelo. Meu, ghiji homar va rotu, el a peric argadari mi-a mas pe rogul repo. Rogul unda urot, cu at, economicuri, da, cventan tu, ai pe exiali, da, usre, tiset, cu el nebz, rogul isari, americi, șerte, vor ștate, bi, didi, britanie, ti de europi, scoada, scoada, ampani, cu el nebi. Roța, sacar toloși. Am deni bașuie bișim și lumen. Am deni ironii bebi, sazvargare taris, cacțe ulida, titkmis, milion nahevarze metru cu emigrația și invofeba. Unde s-a stais cu naționalul Mozrobidan, emigrația și tasul au cu fix viacția, ai cartul lui Osnebis, Martelobis perioci. Da, am un perioci, cveni emigrante, bic, Martlas Bodisida, Mathorul, Helpasebze, Mușa Obenda, Isev, Europa, Sucria, Dovla, Sroda, Rasa Mușa Osa, cveni emigrante, Biasul Lebel. Europis, cu ochnepsi, ai mama, e samușauși, poate adgilobri webs, adgileben, samgerda, odger meți. Dar ar mai uitgine, ragați, orca pixes, cveni emigrante, bi. Sakartvelo și examul din da, imat harzet schorov, schide, trebuie sakartvelo, tu ghi ramaris, ai cartul iocnebis, economicul lui zdit chiararis, lați chiari, sakartvelo și tcuat, ai sakartvelo, rita, tvit, ce tafte saris, emigrante, zile, da mochi de bulida, ai se emigrante, pi ghide, vrea să zic și eu lobe, nahewa, stavis, tau, adic, tavis, binis, cu ebistus, cu adasua, ca da sakartem și ichtienda, i se Europa sucrinia, doulas. Da, mi dom, ar și ei zleba, ubralot, cartul, cart, nasare și el, arotoalep și da, torme, în zganul obașii, holod, holod, isi zahoro, si scrianic, scrateli naționali în mod robust, da, ce nu au avut cu el pe data sa cartul lor sa au avut. Chiu, ură, ură. Resursi ar istru, câte soba condes, baton ca ha, an, ro, helpasi aici, eu sro, pensia, movi matos, ro, câte soba. Păi la neri, sa șuele. Dar is harze, tu șei le va. Păi la neri, sa șuele. Res, ari am is resursi, da, ara câte ben. Păi la neri, sa șuele, bă, păi la neri, resursi, gaci, nia, sa cartul, sa ai mis apisom, helpa se bați moi baton, esi e bați moi baton, da, adamien, adamien, nu ati schoros, da, pausma, ai se. Ai mocret promitrat rogor. Tavi se pausma gataros, ai pirue rixi, pirue rixi, fes pe ganași, unda, mohdes, oligarchi, unda, gaemiginos, politicas, oligarhii, zogorski, mohteba, politicii, da, gamiđuna, nenena, oela peri dalak deba, meore, ratski, uda, mohtes, unda, mohtes, oela, strategie, uli, obiecte, naționalizație, da, unda, gada SSIS, da, am ce poți da, harksul na gada SSIS, aratu, ramoderim, ojahi, gibeși, ilekeba, espulida, fakti urat, cartul tax la raperi. Ucure, prodici la țara țara care și evită movidnen politicași. Politicași nu din ai mizgulis atunci sunt gam din da, ai pule bișovon. Da, tuiton, tavian tip, ira de interese, si ramen sa cartulos. Interese, da, cartul haos. Ucure, tu roțat cu at ai declarația și am din iar, cu at declarația și damalulebi, da, arceas, ma declarația și roța, movidnen. S-a iertat araperii iar condară, trebuie să obi, ducurăm, da. Aia sunt rațchi, mă taut, s-a hemțit pe tot, mi-a cebuli, e stanhebi. Roța ucă, ce mi-a zis, ducurăm, pro. Corupții s-a obși iar, pix iar, s-a sulit cu corupția. S-a cartul și el, dar nu corupția, mi-a tubet de strop. S-a iertat, ce ulebi, elementarul, vera pe surga, că te-a cartul și tu, arcar, am atat șecărul lui, da, tu am atat, o dișit, a atat, a razle. Dar tu ești un ucă, milioane, da, miliarde de șeul lobe, da. Halfic ideu, ca ce ureba și iar, da, sunt zgapave. Da, amitom, unda mohdes, cu el apis, naționalizație, da, titoul, adamianis, gibezi, ai sa heba, cu el apeli, ai ratski, sa hem si poșe, mo sau alik neba, arată un cibom nică mi gibeze. Nu te stați, ori ata torme celși, modio da, cartul lui Otsuma, care sunt bleba și mașini, bada una, șamla nata la șumă, bada una, ruescați, iar apis, gamca tebe, iar aris, ma gram, ara mi-ar da ugera. Da, ucu, este te situația ego, titko, scars, amosul lui condat, el și naționalul Mozrobi, sis, sis, clianis, clatel, ki, ico, ca da somme, bico, da, așa, ulda, mohda, iserom, Ogon drogor, ori ata samcel și mohda, ogon, ce vorbim zi arcopilico, da, vințunda is măsulico, șem de ghise mohda, ori ata stormetel și ogon, mișa arcopilico, da, vințunda is măsulico, da, mașin, ai zalie în beuri, da, bine bebit, rog, aș e zreba cinomnic, scondes, ai bazi, medic, helbați, era ceul lebriu,
ადამიანს, მაგრამ უკვე უყურებთ, რომ ჩინოვნიკები როგორ სიტუაციაში არიან და როგორ არიან და ყველაზე მეტად დღეს, დღესდღეობით ქართულ ოცნებას, აი, თავიანთი სკამების დაკარგვის ეშინია და როგორც კი შეიცვლება ხელისუფლება და მოხდება ის, რაც მოსახდენი არის ქართველი ხალხისთვის სასურველი, მაშინვე თითოეული ჩინოვნიკი წარდგება სასამართლოს წინაშე და პასუხს აგებს ყველაფერი აი მიტაცებული და აი ქართველი ხალხის ესე დღეში ჩადგომისათვის. ბატონ გიგა, გისმენთ ბოლოს მოგიწიათ, მაგრამ არაუშავ შემდეგ თქვენგან დავიწყებ, რომ და რა მინდა კითხოთ, ბატონ გიგა, აი თქვენი გამოსვლებისთვის მე არაერთხელ მიმინდევნებია თვალი. ყოველთვის ილაშქრებდით აი კორუფციული სქემების წინააღმდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბატონმა კახამ თავის გამოსვლაში ახსენა კორუფციული მომენტი. დღეს თუ ხედავთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მართველი ძალა ამბობს, რომ ჩვენ ქვეყანაში კორუფცია აღარ არის. თითქმის აღარ არის. Ну, არის მხოლოდ იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც, ну, ალბათ ყველგან არის. Ну, я всё-таки вот. Да, зогада თქვენი საარჩევნო პრიორიტეტებზეც მინდა კითხოთ, მერე ძალიან მოკლედ მინდა რაღაც მნიშვნელოვან საარჩევნო პრიორიტეტებზეც ვთქვათ, დრო შეზღუდულია, მაგრამ უნდა ჩავეტიოთ ყველა აუცილებლად. ბატონ გიგა, აი ხო, ეს კითხვა მინდოდა, აი კორუფციის თაობაზე და ზოგადად თქვენი საარჩევნო პრიორიტეტი, რატო უნდა მოგცეთ ხმა ტრიბუნას წარმომადგენელი გახლავთ. ბატონ გიგა, შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს, ბატონ გიგა გაბრიჭიძე და მივესალმები უპირველეს ყოვლისა ჩვენ ზესტაფონლებს, ჩვენ მაყურებლებს მინდა უდიდესი პატივით მადლობა გადავუხადოთ დღეს მოწვეულ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციებს, ვინც ჩვენი ქვეყნის მომავალზე ფიქრობს, ვისაც უნდა რომ დამარცხდეს ერთხელ და სამოუდამოდ ის 12-წლიანი რეჟიმი, რომელიც 12-წლიანი რეჟიმის წინაშე და ჩვენი ქვეყანა დგას დღეს და მოგეხსენებათ რამოდენიმე დღის უკან კიდევაც ახსენა ბიძინა ივანიშვილმა თავისი პირით თქვა, ეს ალბათ ყველამ კარგად მოვისმინეთ, რომ პიროვნებას აინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ თავისი საკუთარი ფული და არ აღელვებს ქართველი ხალხის ბედი. და დღევანდელი სიტუაციას და მოგეხსენებათ, ახლა დღეს მიტინგი იმართება შეკრებას მას ხათაშორის ბატონ გიგა რამდენიმე შემახობას პევა არ არის გზაზე თურმე არის ხალხი მიდის ახლა ვერ რა თქმა უნდა მიდიან ბევრი ავტობუსები და ისინი მიყავთ და წაყვანილი ყავთ ძირითადად და ეს ყველაფერი გამოიხატება იქედან რომ როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ რომ ადმინისტრაციულ რესურსს არ იყენებენ არის მოდი და წავიდეთ ახლა კამერები პირდაპირ არ გავთიშოთ კამერები და გავიდეთ მოვიაროთ საჯარო სამსახურები მოვიაროთ ბაღები მოვიაროთ სკოლები ძალით წაყვანილი ხალხია ეს და ჩვენ წინ გამოსვლა ნახსენა კიდევაც რომ მართლა იქ წასული მოსახლეობის და იმ პედაგოგების და ის დაქირავებული ხალხი ვინც დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები არიან 70% ხმას არ მისცემს იმას, იმიტომ რომ ხალხს უკვე ამოუვიდა ხელში ეს ყველაფერი და მათ შორის თქვენ კითხვას მინდა მაშინ რატო წავიდნენ ბატონ გიგა რომ ძალით წავიდნენ დაშინებით წავიდნენ იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა დღეს ადამიანი თუ მუშაობს რაღაც ელემენტარულ სამსახურში როგორ ჭირს ჩვენ ქვეყანაში სამსახურები კარგად მოგეხსენებათ იქნებ თუნდაც იმ სამსახურის ხათრით გააკეთოს არჩევანი მართველი ძალის სასარგებლოდ ამას გამორიცხავ არ გამორიცხავ იმიტომ რომ იყო ჩვენ საქართველოს უახლეს ისტორიაში გვახსოვს ყველას კარგად რომ 2003 წლის არჩევნები როდესაც შევარდნაძის რეჟიმი აღარ მოწონდა ქართულ მოსახლეობას და მოვიდა მიხეილ სააკაშვილი, შემდეგ როდესაც 2012 წელში მიხეილ სააკაშვილს უარი უთხრა ქართველმა მოსახლეობამ და დღეს უკვე იმის დროც დადგა რომ 2024 წლის 26 ოქტომბერს მე დარწმუნებული ვარ რომ ქართველი ხალხი უარს ეტყვის ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების მართველობას, იმიტომ რომ აი არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ გავიმეოროთ, როდესაც წინა საარჩევნო პერიოდი იყო გამოდიოდა ყოველთვის მართველი პარტია და იძახოდნენ აი თუ ჩვენ არ აღგვირჩევთ და ჩვენ ხმას არ უწევთ მიშამოა მიშათი აშინებდნენ. ეხლა დაიწყეს ისევ რომ თუ ჩვენ არ მოგცემთ ხმას ომი დაიწყება და მთელი რიგი უბედურებები. ომის დაწყება არცეთ მე დარწმუნებული ვარ რომ არცერთ ოპოზიციური პარტიის ლიდერის და თუნდაც აქ ვინც ვიმყოფებით არავის არ უნდა ომი ქვეყანაში მოხდეს. დღეს მართალია ჩვენ სახელმწიფო ჩვენ ქვეყანაში ტყუების ხმა არ გვესის, მაგრამ ომზე უარესი სიტუაცია ხდება. გახსოვთ ყველას აგ რამოდენიმე წლის უკან პანდემია რო
ხელოვნური ომი იმასნეს, რა ქვია, გამოგვიცხადეს მოსახლეობას და პანდემიით რამდენი წლით უკან დაიხია ჩვენა ქვეყანა. როდესაც ეს ხო პანდემია ხო ამ ხელისუფლების ბრალი არ იყო, ბატონო, რა თქო როგორ? ეს ბრალი ამ ხელისუფლების ბრალი ის იყო, რომ ყველამ კარგად იცის და აი ნელელა ეხსნება ყველაფერს ფარდა და ნახავს ჩვენი მოსახლეობა იმას, რომ ეს პანდემია იყო ბლეფი და იყო მოგონილი ყველაფერი და აი თუნდაც იმ პანდემიის დროს რამხელა თანხა ჩაგვირიცხა ჩვენ უცხოურმა დონორმა ორგანიზაციამ. მაგრამ ეს ხალხი რა მოკლა, ბატონო გიგო? ეს ხალხი მოკლა გეტყვით, მაგასაც რა მოკლა, მე ახლა პროფესიით არ გახლავართ ექიმი, მაგრამ მიკითხე და მაინტერესებდა თუ რატო იყო გადარჩა ძალიან ბევრი ხალხი გადარჩა, ვისაც მართლა ეს ძალიან ცუდი არის ახლა რასაც ვიტყვი, მაგრამ ვისაც პატრონი ყავდა და ვისაც პატრონი აღმოჩნდა, ყველა ის ხალხი გადარჩა, მაგრამ ვისაც პატრონი არ ყავდა და ყურადღება ვერ მიაქცია, ნაცნობი არ ყავდა, ნათესავი არ ყავდა მთავრობაში და იმაში დაიღუპენ და რატო დაიღუპენ? როგორ შეიძლება ფილტვების ანთება ადამიანს ჰქონდეს და ცივ ჟანგბადს აწოდებდნენ ადამიანს და ხელოვნურად ხდებოდა ამის ხალხის დაწყვეტა და ისა. Da, მინდა დაუბრუნდე კიდევ იმ კორუფციის თემებს, რაც თქვენ ბძანეთ, ბატონო ვალეკო, მოგეხსენებათ 2017 წლის პერიოდი და მის შემდეგ პერიოდი, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება და აგერ მინდა ბატონ მიხეილს ახლა შევახსენო და ბატონ მიხეილი დღევანდელ დღეს საგრაბულოს წევრი გახლავთ, გაცნობილი იქნება აუცილებლად ბატონ მიხეილი 2021-2023 წლის დასკვნას, რომელიც აუდიტის სამსახურმა დადო. ამ ბატონო, ძალიან კარგი. ამ აუდიტის დასკვნას მეც გავეცანი. ისეთი საშინელებები წერია ბატონო ვალეკო, ისეთი საშინელებები წერია ამ აუდიტის დასკვნაში. რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად? რომ კონკრეტულად გულისხმობ იმას, რომ აქ არის კორუფციის ძალიან დიდი ნიშნები. ყველა თითქმის აი უმრავლესობა, კი 99% ჩატარებული ტენდერებისა, ყველაში არის კორუფციის ნიშნები. Da, მე ერთ-ერთ შეხვედრაზე მერმა ახსენა, რომ თანხაც გვაქვს ტენდერში, ვაცხადებ და ტენდერში მონაწილეობას არავინ არ მიიღებსო. შეუჯახა შეგულო, ვინ მიიღებს ტენდერში მონაწილეობას? ატკაც იმხელას თხოვ შემსრულებელს, რომ ხო იმანაც რაღაც ორი კაპიკი სახში უნდა წავიდეს, კაცო, შენი გულისთვის და ჩემი გულისთვის ყარიმუშავებს იქ. არ არის, არ ხდება შესაბამისი მონიტორინგი, რომ ეს ყველაფერი სწორად რამდენად სწორად მიმდინარეობს, ამის მონიტორინგი არ ხდება და მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ ის, რომ აი ეს მონიტორინგი ვინც უნდა ჩაატაროს და ბევრ ჩვენი რაიონის წამყვან ხელმძღვანელი პირებად არიან დანიშნული ადამიანები, რომელ ადამიანებსაც სისხლის სამართლის დანაშაულები აღძრული არიან, სამართალ დამრღვევები და ადამიანები ისევ დღეს ჩინოვნიკებად არიან მოვლენილები ჩვენ რაიონში. ეს როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? ბატონო გიგა, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ ცოტა ხანი არ დავამთავროთ კიდევ ჩვენი ეთერი. მე მესმის რომ ყველა საკითხს ვერ მოვიცავ, უბრალოდ და ერთი მინდა დიახ ძანეთ და შეიძლება აი პენსიების თემას და იმას ახლა ცოტა დავიჩაგრე ახლა მე. ხო ხო, ნამდვილად არა ვაღიარებ, რომ რაც შეეხება პენსიების ზრდას, იქ ახლა ჩვენმა კოლეგებმა თქვენს პენსიის ზრდასთან დაკავშირებით, მე არ მინდა 1000 ლარიანი პენსია ქონდეს ჩვენ მოსახლეობას. მე მინდა რომ დღევანდელ დღეს აი 300 ლარია თუ 400 ლარია პენსია რაც აქვს ჩვენ მოსახლეობას, შესაბამისი კონტროლი მოხდეს და იმ ფასებმა, რომელი ფასებიც გაბერილია დღეს აი სოციალურ პაკეტზე, რასაც მოსახლეობა ყოველდღიურ სიტუაციაში ყოველდღიურად ხმარობს, აი მათზე ფასები დარეგულირდეს და კონდეს მოსახლეობას წვდომა იმაზე, რომ ეს პროდუქტი მიიღონ ხელმისაწვდომ ფასად. პენსია თუ 1000 ლარი გახდა და ყველაფრის ფასმა მოიმა და რა აზრი აქვს ეგეთ პენსიას, რა აზრი აქვს ეგეთი პენსიის ზრდას, ან ვისთვის უნდა გავზარდოთ პენსია საქართველოში, როდესაც დემოგრაფიული სიტუაცია უკვე კატასტროფაზია, მიგრაცია კატასტროფულ მდგომარეობაშია ჩვენ ქვეყანაში და რაც შეეხება კიდევ მინდა დავაფიქსიროთ ჩემი აზრი ინვესტიციებს. აი ამ თავრობის დროს მაქვს მოსმენილი ზუსტად ის, რაც თვითონ თავისი პირით ახსენეს, რომ იმხელა ინვესტიცია შემოდისო საქართველოსიო ემიგრანტები და რომ ამხელა ინვესტიცია უცხოელო საერთოდ ჩვენ საქართველოში არ შემოსულაო და ამით კი არ უნდა ამაყობდეს ჩვენი ხელისუფლება. ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი და ასევე მინდა ვთქვა, რომ როდესაც ბიუჯეტი დგება, მომავალი წლის ბიუჯეტი დგება,
გამოდიან და ტაშის დაკრვით და სიხარულით ამბობენ და აცხადებენ იმას. მოიმატა სხვათა შორის, ხო, ორი თორცები ზუსტად არ მახსოვს ახლა. ვიტყვი რა საკითხთან დაკავშირებითაც მინდა, რომ სოციალური დახმარების პაკეტი გაუზარდეთ 3 მილიონი და 5 მილიონით. შეოჯახ აშენებული ეს კი არ უნდა გიხაროდეს და ბედნიერი კი არ უნდა იყო ამით. პირიქით, შენ რომ ამას შეამცირებ და იმ თანხა სხვა რაღაცაში, სხვა პროგრამებში და სხვა რამეს მოახმარ, აი მაშინ ხარ კარგი ხელისუფლება. იმიტომ რომ პირიქით, შენ როდესაც უმატებ, ესე იგი, შენ ქვეყანაში იმატებს გაჭირვებული ადამიანი, იმატებს სიღარიბე, იმატებს უმუშევრობა. სად არის, მე ვერ ვნახულობ აი 5%-იანს და 6%-იანს ზრდას ეკონომიკისა, სად არის, მე მაინტერესებს, ვერ ვნახე და ძალიან კარგი იქნებოდა დღეს, რომ ჩვენ გვერდით ყოფილიყო იმ ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელ ხელისუფლების წარმომადგენელთან ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს, ძალიან ბევრი ბევრი კითხვაზე მინდა მივიღო პასუხი. ერთ-ერთ პატარა მაგალითს მოგიყვანთ, აგერ ჩემი მეგობარი თოვლზე მოუცურდა მანქანა, დაეჯახა ნაგვის ურნას და ამისთვის 2000 ლარიანი გირაო შეუფარდეს, 1300 თუ 1500 ლარი ურნა აყიდნეს და სამწლიანი აკრძალვა მიცეს. ამ დროს რაიონის პირველმა პირმა მერმა ახალი შეძენილი ავტომობილი, რომელიც სახელმწიფოს ბიუჯეტიდან იყო შეძენილი, ისე მასკნა, რა ქვია, დაამტრია, რომ კოვზი აღარ გამოვიდო და იქედან. ამაზე რა რეაგირება მოხდა, რა რეაგირება მიიღო საერთო სახელმწიფომ და რატო არ არის, თუ სხვა ნაგვის ურნა დააზიანა და იმისთვის აკრძალვა მისცეს და ამხელა თანხა და ჯარიმა და პირობითი საჯელია მისცეს, რატო არაფერი რეაგირება მოყვა ამას? ეს არის ზღვაში წვეთი ის, რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ რაიონში. ძალიან არის კორუფცია, უმაღლეს დონეზე არის და ამას აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. და უკვე კიდევ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ რატო არ გვიჭერს მოსახლეობა მხარს, ვინ დაუჭერს ამას, რომ ხალხი დაინახოს? სირცხვილია და მცხვენია ბავშვებით, ჩემი პატარა ბავშვებით შევედი რამოდენიმე ამ ზაფხულზე ზესტაფონის ირინეს პარკში, სადაც ატრაქციონებია, ხალხო, 3 წელია ატრაქციონებია დამონტაჟებული და ატრაქციონები არ ჩართეს, არ გაუშვეს, ბავშვები მიჩერებიან როგორც მელა და ყურძენი. ეს როგორ შეიძლება? არის ასევე ექსშენობებია 1000 რაღაცაზე შეიძლება, ბატონო, ახლა გოსაუბარი 1000 პრობლემაზე, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ გვაქვს. ბატონო, გიგაბო. შენობები, რომლებიც აი გასგავს, ეს შენობები რო გასხვის და ვინ იყიდა? ვინ იყიდა ეს შენობები? ყველა ძალიან კარგად მოგეხსენებათ. შენობები, რომლებიც გასხვის და აქ ხელშეკრულება იდება, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ შენობას უნდა ჩაუტარდეს ექსპლუატაცია და ეს შენობა უნდა იყოს და ერთ-ერთი სილამაზით გამორჩეულდეს რაიონში, ხო? მე მაინტერესებს და კითხავს, ხო, სად არის, რომელი ობიექტი არის დაჯარიმებული, ვინ დააჯარიმეს, რა გაკეთდა? ასევე იმასაც გეტყვით კიდევ, ჩემი საკრებულოში ყოფნის დროს მოგეხსენებათ, აგერ ასლანიკაშვილის ხიდთან ხელმარჯვნივ ნაკვეთი გადასცეს ბიზნესმენს ერთლარად, სადაც უნდა აშენებულიყო საცურაო კომპლექსი და უნდა აშენებულიყო ასევე ტრენაჟორები, უნდა გაკეთებულიყო სპორტული კომპლექსი. ეს არის სპორტსკოლას თან, რომ დიახ, სპორტსკოლის მინდივარს ამოიღეს იქედა სილიკონ მაგარნონის, რასაც მეტალი ქვია, გადაიჭიჭნა ეს ყველაფერი და წავიდეთ კიდე მაგეც ვნახოთ და არაფერი არ არის ეს გაკეთებული. იყო კონსერვატორიის შენობის გაყიდვასთან დაკავშირებული, ისე როდესაც მე საკრებულოში ვიყავი, წინა წელს 180,000 ლარი დაახარჯეს სახურავი შეუცვლეს და მეორე წელს გამოიტანეს გასაყიდად. წავედი წინააღმდეგი და პირველ სტუმაზე მთელი საკრებულოს წევრები, მათ შორის ქართული უცნების წევრებიც დამთანხმდნენ, რომ არ უნდა გასხვისებულიყო. და რატო? მოვითხოვეთ, აღნიშნულ ტერიტორიაზე არ არის საბავშვო ბაღი და შენობა, რომელიც იქ იდგა, ძალიან კარგად იყო მისი რეკონსტრუქცია შესაძლებელი, რომ სადაც განთავსდებოდა ბაღი, მოგეხსენებათ, ეს იყო ბაზრის პირდაპირ მდებარე შენობა, სადაც აი ეს მოვაჭრე მოიყვანდა დილით ბავშვს, მიიყვანდა ბავშვი და 6 საათზე, როდესაც მორჩებოდა სამსახურს, გამოვიდოდა და წაიყვანდა თავის შვილს. და გასხვის და ხო, მეთქი თუ გასხვისებას ვაპირებ, გასხვისდეს იმ თანხაში, რომ აღნიშნული შენობით მინიმუმ 2 საბავშვო ბაღი მაინც აშენდეს ზესტაფონის რაიონში. და გასხვის და ისეთ სასაცილო თანხად, რომ აი არ ვიცი და მოგეხსენებათ, ეხლა დღესაც იქაც ამოიღეს ეს სილიკონ მაგარნის ნარჩენები და ადგილი ისევ ხელუხლებელია და გაჩერებულია. რა ზგავს ქალაქის ქუჩებში, რო გავიაროთ, მართლა დაბომბილი გემოვნება და მართლა ნაუმარცხებს.
ეს როგორ შეიძლება ისეთი რაღაცები, მე არ ვიცი, ჩემამდე არ დაგის ესეთი რაღაცა. ვაგზელებს დებატებს. Badongi ga, mă minda, ise tkvenidan davicot uprosorat, imto ro bolo mogiciat da modi ech tkvenidan shevtsvalot, rigi. Ert gamosvlashi, me zalian minda gtkhovt, nu plus minus 5 tsuti da akhlovit ro davicvat reglamenti da bodishim da mogikhalot, imisto ro vitsi ro zhan bevri sakitkhia, ras ver vekhebit, ubralot formatidan gamomdinar ech dausrulebdat ver gavagzelebt. Შეიძლება მაყურებელსაც მოწყინდეს ეს ჩვენი რაღაც 5 საათიანი ლაპარაკი და რაღაც გონულ ფორმატში რო ჩავეტიოთ. ბადონგიგა, აი სამი ძირითადი მიმართულება, რაზეც მინდა მოვისმინო პასუხი და არა მარტო ბადონგიგას, თი უბრალოდ გიგას ბადონგიგას დავიწყებ მე დანარჩენების. ეს არის ჯანდაცვა, ეს არის განათლება, ეს არის ინფრასტრუქტურა. Და ამასთან ერთად მე გთხოვთ რომ ის წინასაარჩევნო ბოლო მიმართვა, რასაც გააკეთებდით ამ ურჩევლების მისამართით, ჩავატიოთ აი ამ გამოსვლაში. აი ამ სამ სეგმენტზე ბატონო გიგა მოვისმენდი თქვენას და რა თქმა უნდა არა მარტო რავი შეიძლება რაღაცა გააქვთ ისეთი სათქმელი, რასაც აუდრაც აუცილებლად უნდა ითქვას. მოკლედ აქცენტი ამ სამ რამეზე და დანარჩენი ნუ თავისუფალი პრობლემებზე. მოგეხსენებათ სამივე პრობლემა არის ძალიან აქტუალური დღეს ჩვენს ქვეყანაში, ქვეყნის განვითარებისთვის და ქვეყნის წინსვლისთვის, რომ ქვეყანა ხვალინდელი დღე იყოს კარგი, ამისათვის საჭიროა, რაც შეიძლება ბევრი განათლებული ადამიანი ყავდეს ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ ხელისუფლებას ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ ეს რომ მათ აინტერესებდეს, რაღაც შეღავაც გაუკეთებდა მოსახლეობას იმ სტუდენტებს იმისათვის, რომ ყველამ შეძლოს მიიღოს განათლება. Და დღეს მოგეხსენებათ განათლების სფეროში ძალიან საშინელი სიტუაცია არის, ჩამოშლილია ფაქტიურად განათლების სისტემა და შესაბამის განათლებას ვერ ღებულობს ბავშვები. ავიღოთ ელემენტარული თუნდაც რომ სკოლამდელი დაწესებულების ბავშვი, რომელიც სკოლაში სწავლობს, თუ ის არ ემზადება თავის პედაგოგთან, ნიშანს არ დაუწევს და უნდა მოემზადოს მასთან. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? Педагогმა უნდა მისცეს სრულყოფილი განათლება, სახში თუ აძლევს რეპეტიტორი განათლებას, რატო არ აძლევს საჯარო დაწესებულებაში და სკოლებში, რატო არ აძლევს ამის საშუალებას ახალგაზრდებს? Და ყველაზე ნომერ პირველი დიდი ინვესტიცია უნდა ჩაიდოს განათლების სფეროში. ეს რაც შეიძლება მოკლედ თქვი. ასევე მინდა შევეხო კიდევ ჯანდაცვის პრობლემებს. Მე პირადად ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ჯანდაცვის პირველადი ჯანდაცვა არის უფასო, როგორც მოგეხსენებათ, მაგრამ ამ დროს რეალურად მე ეს ვერ ვნახე პირადად, როდესაც რაღაც პატარა პრობლემა შემეკვნა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მივედი საავადმყოფოში და რაღაც ელემენტარული კვლევა ჩამეტარებია, 1400 ლარის გადახდა მომთხოვეს, თუ ჩავრიცხავდი 1400 ლარს გამიკეთებდნენ კვლევას და ამის საშუალება შეიძლება მე კი არა ბევრ ქართველს არ აქვს და ბევრ ადამიანს ვერ აქვს, არ აქვს შესაბამისი თანხები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დღეს არის ძალიან ბევრი უმუშევრობა, მაგრამ ალბათ ჩვენ ვებხედავთ ამას, გახსნილა საქართველოში 100 ქარხანას, გახსნილა 100 საწარმოს, გახსნილა და თურმე ქართველებს მათ მუშაობა არ დომებია და ამიტომ გარბიან ჩვენი ქვეყნიდან. ასევე მინდა მიმართო ჩვენ მოსახლეობას, რაც შეეხება 26 ოქტომბერთან დაკავშირებით, 26 ოქტომბერს ყველანი უნდა დავირაზმოთ, უკიდოთ ხელი ჩვენს ნათესავებს, ჩვენს მეზობლებს, ჩვენი ოჯახის წევრებს, მივიდეთ უბნებზე და აუცილებლად ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ და მე რა თქმა უნდა თუ ამის უფლება გვაქვს ახლა წარმოვადგენ პარტია ტრიბუნას ნომერი 21 და მხარი დაგვიჭიროთ, თუ არა და თუ იმას არ მოგწონთ პარტია ტრიბუნა, ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას დაუჭირეთ მხარი და მიეცით ხმა ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას. ბატონკა გისმენთ. განათლება რო პრიორიტეტული არის არა მარტო საქართველოსთვის, ყველგან და ყველაფერში განათლებული ადამიანი აუცილებელია და დღევანდელ ხელისუფლებას განათლებული ადამიანი რა შეაწყობს? მას უფრო აწყობს პოლიში და მონა იყოს ადამიანი, განათლება არ ქონდეს და მათ სურვილებს და მათ დაკვეთებს ყოველთვის ასრულებენ და ამიტომ პირველ რიგში უნდა წამოიწიოს განათლება და განათლება უნდა იყოს ყველა დონეზე, უნდა იყოს უფასო. და საზოგადოებრივ როდესაც გაიგზავნება სტუდენტები და დაამთავრებენ, მიიღებენ ევროპის თუ ამერიკულ განათლებას, აუცილებლად უნდა დაფინანსდეს ის სახელმწიფოდან და უნდა იყოს თან კიდევ ჩადებული მათ თან ხელშეკრულებაში, რომ ეს პიროვნება, როდესაც მიიღებს განათლებას, დაბრუნდეს და აი ეს განათლება მოახმაროს თავის
ქვეყანას და აუცილებელი არის რომ მოხდეს ყველანაირი დონეზე განათლების დაფინანსება და უფასო უნდა იყოს ყველანაირი დონის განათლება. მოგეხსენებათ რომ მეათე მეთერთმეტე კლასებში როდესაც იყო ფასიანი სწავლება ეს ლეიბორისტების უდიდესი ბრძოლის შედეგად მოხდა და პირველი პრეცედენტი რომ მაშინ ლეიბორისტებმა აიქედან დაიწყეს და მოხსნეს აი ეს განათლება და თუ ადამიანს განათლება არ აქვს ვერანაირ წისვლაზე და ვერანაირ ვერაფრის გაკეთებაზე საუბარი ზედმეტია. რაც ეხება ჯანდაცვას, ბატონმა გიგამ აღნიშნა რომ თითქოს პირველადი ჯანდაცვა არის უფასო და ბევრ თქვათ ადამიანებს რომლებიც საბიუჯეტო ორგანიზაციებში მუშაობენ მაგ თან დაძლევა, მაგრამ ეს ყველაფერი არის ბლეფი. ყოფილა შემთხვევები რომ როდესაც ადამიანებს ვერ მოხდა აი ზუსტად გამოკვლევები, ზუსტი დიაგნოზის დასმა და ფატალურად დამთავრდა და სიცოცხლე დაასრულეს ამ ადამიანებმა. აი როდესაც უკვე ელემენტარული სირცხვილი არის 21 საუკუნეში რომ ადამიანი გარკვეული ელემენტარული ფინანსების გამო როდესაც ხდება ადამიანის გარდაცვალება. ამიტომ ნებისმიერ დონეზე უნდა იყოს ჯანდაცვა, აი გამოკვლევა, ყველანაირი გამოკვლევა უნდა იყოს უფასო და ამის შემდეგ როდესაც ეს ყველაფერი გაკეთდება და დალაგდება თავისთავად ადამიანსაც აღარ ექნება ის პრობლემა და ადამიანი ჩვეულებრივად აღარ მოხდება ადამიანის სიცოცხლის უგულებელყოფა ადრეულ ასაკში იქნება თუ ხანდაზმულ ასაკში. ეხლა რაც შეეხება როგორც თქვენ აღნიშნეთ ინფრასტრუქტურას, ინფრასტრუქტურა ყოველთვის კარგი არის და უნდა გაკეთდეს. რაზეა საუბარი, მაგრამ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება გამარჯვებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ხო, ხო გაკეთდა გზები, გაზი. ამას ვაკეთებ, ერთი წუთი, ამას ვაკეთებ, იმას ვაკეთებ, იმას ვაკეთებ. ეს ყველაფერი ხალხო კეთდება ჩვენი ფულით. Da, როცა აი ხელმძღვანელის მერე არის თუ ინფრასტრუქტურის სამინისტროა თუ ვინც არის, აი ესენი მათმა უნდა მოახდინონ და უნდა გადაანაწილონ რომელია თქვა დღესდღეობით პრიორიტეტული ინფრასტრუქტურული პროექტი და რომელია თქვა ხალხის გასაგებია. კი გადავხედავთ ახლა უკვე ერთი თვია თუ ფენახევარი არის ესტაბონში ბუმი არის ინფრასტრუქტურული პროექტების. ეს ჩემი აზრით კიდევ ერთ-ერთი ამომრჩევლის მოსკიტვა არის. შემოინახეს დღევანდელ დღემდე ინფრასტრუქტურული პროექტები, რომ აი შემდეგ როცა აი ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც დღესდღეობით ჩვენ ხელისუფლება ყავს, ამ სამი წლის განმავლობაში კაპიკის საქმე არ გაუკეთებიათ. უბრალოდ 40 სამუშაოები არ ჩაუტარებიათ ზესტაფონში და დღეს უკვე სარეველო ბალახივით მოდებული ადგილი ყველგან ხდება სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტები, რომლებიც ვერ დასრულდა. რო იქნება მოესწროთ არჩევნებამ და აი ხალხის უნდა დაენახობიათ, ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ და ვერ დასრულდა ნახევარზე მეტი დარჩება, ისევ შეიძლება უკვე ცუდი ამინდები დაესროთ და მე მოდის მოუთხო ბატონ მიხეილს აი ნაციონალური მოძრაობის დროში ყოსე რომ აი ღიმილიელი საქართველო უნდა იყოს და დათხარეს ხალხმილები და დატოვე შემდეგ რო ახო მისა წავიდა მისა სხვა მიეცი და მოვიდა ბიძინა გაიგეთო და ახლა ანალოგიური იქნება 26 სექტემბერს ჩვენ აი ამ ქართულ ოცნებას გაუშვებთ პოლიტიკურ მოუსალეთში და შემდეგ იტყვია რომ აი რატო აი იმას ვისაც მიეცი სხვა იმან გაგიკეთოთ რა და უკვე აღარ გაკეთება და აღარ დამთავრდება ფაქტიურად აი ბოდიში და გადააგდებენ იმ შემსრულებლებსაც თანხებს აღარ ჩაუბრისხავენ და იმას თანხმად არ ჩაუწერ როგორ აკეთებენ და აი ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა მოხდეს არა თუ ბებია ბაბუოვი და აკატებით უნდა მოხდეს სუფთად და გამჭვირვალეთ და მაშინ იქნება ყველაფერი კარგი. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ჩემ მიმართვას ზესტაბონელი ამომრჩევლისათვის ლეიბორისტული პარტიას ამიტომ უნდა მიცეთ ხმა 30 წელი ხდება უკვე რაც ლეიბორისტული პარტია არის პოლიტიკაში და იქედან მოყოლებული 95 წლიდან დღევანდელ დღემდე ყოველთვის თუ კი რამე ყოფილა ქართველი ხალხის აი ესე რომ ვთქვა დაბალი ფენის გასაჭირი ყოველთვის მიუტანია გულთა და თუ კი რამ გასაკეთებელი იყო ყოველთვის გამოწიწკდა თუ შევარდაძის თავრობას თუ სააკაშვილის თავრობას და თუ კიდევ ეხლა ივანიშვილის თავრობას აი ეს გამოწიწკდა ძირითადად რაც კი მოსახლეობისთვის იყო გასაკეთებელი და ამიტომ შემოსავარელო ხალხო ერთადერთი მემარცხენე პოლიტიკური ძალა არის ლეიბორისტული პარტია რომელსაც ყველანაირი დაფინანსება პოლიტიკური რეკლამები თუ კი რამე შეიძლება და საარჩევნო კომისიის წევრები წარმომადგენლები ყველაფერი წაგართოს და ისევ და ისევ თქვენ გვერდითვათ, მაინც ამიტომ უნდა მისცეთ ლეიბორისტულ პარტიას თუ გინდათ რომ დადგეთ ფეხზე და იყოს აი ევროპული სოციალიზმის დამყარდა საქართველოში, დაგვიჭირდეთ ჩვენ მხარი და გავაკეთებთ იმას რაც არის გასაკეთებელი. არა 41 და პირველ რიგში უნდა შემოხაზოთ 10 ნომერი და 11 ნომერს არ მისცეთ. სხვა მაშინ ოპოზიციის სხვა დანარჩენ წევრებს მიეცით ხმა. ბატონო მიხეილ გისმენთ. მე ვალდებული სვარ ვინაიდან მე წარმოვდგენ იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც ერთხელ ხელისუფლებაში იყო. ვინაიდან არც კორესპონდენტი და არც რესპონდენტი 9 წლიან მიღწევებზე არ ლაპარაკობს და მხოლოდ 9 წელიწადში მოხდა რომ მე უნდა შეგასწროთ მაშინ
დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ხოლმე რეალობიდან გამომდინარე უნდა გადახსნათ აუცილებლად 2003 წელში საგანაცვლო მოძრაობა ჩაიბარა სახელმწიფო რომელსაც ჰქონდა ბიუჯეტი 600 მილიონი ისიც ეკვესტრირებული ყავდა კორუმპირებული გაიშნიკები არ მუშაობდა არც ერთი სახელმწიფო სისტემა არც ერთი შინაგან საქმეთა სამინისტრო არც საგარეო საქმეთა სამინისტრო კორუფცია იყო გაფეთქებული ყველგან არ იყო არც ერთი ინსტიტუტი მოწესრიგებული არ არსებობდა კომუნალური პირობები დღეს 21 საუკუნეში საქართველოს არ ჰქონდა დენი არ ჰქონდა გაზი მოსახლეობის 80% მოსახლეობის 80% არ ჰქონდა გზა ეს ყველაფერი ჯადოსნური ჯოხით არ მოხდა ერთდღეს არავის არ დაურტყია და ერთდღეს არაუშენებია ამას ჭირდებოდა ძალიან ბევრი შრომა ამას შეგდაუდა სახელმწიფო სიყვარულებში და სახელმწიფოური აზროვნება. ამას მე ჩემი ნათქვამი არ არის ეს რა ვაჭრების და ბანკირების საშინაურ სახელმწიფო არ არსებობს. იდეალისტები აშენებენ სახელმწიფოს. და რას თავარია? ეს მანერჰაიმმა თქვა თუ არ ვცდები. 11 მილიარდამდე გიპასუხებთ. 11 მილიარდამდე სახელმწიფო რეზერვები დაუტოვეთ. დაუტოვეს 2018 წელში რომ მოვიდნენ ეს გაკეთებული საქმეები დახვდათ და პლუს 11 მილიარდი რეზერვი დახვდათ. პლუს სახელმწიფო ბიუჯეტი შევსებული. ეს და ეხლა მე მინდა გულწრფელი პასუხი გავცეთ ბატონო თქვენ. 2003 წელში რომ ქართული ოსნება მოსულიყო ამ საქმეს, რაც მე ჩავუმთვალე და რაც კიდევ არ ჩავუმთვლია თქვენ კარგად იცით, არ დამსწრება ყოლავ კარგად იცით. კორუფციის გახრობა კრიმინალურ პოლიციის საპატრულო პოლიციის პოლიციის ქვედა რგოლებში, მერიებში, მუნიციპალურ ორგანოებში ამას ამ ინსტიტუტების აშენებას შემდეგ ევროპულ და პოლიტიკურ ლიდერებს და საერთო სახელმწიფო წარმატებულად ქვეყნება გაგვიცნეს, მოკავშირეები გაგვიჩნდნენ. ამას შეძლოთ თქვა რომ 2003 წელში რომ მოსულიყო ქართული ოცნება. კი პასუხოთ? დიახ, ჩემი. კი ბატონო, აუცილებლად მე ვერ ვილაპარაკებ იმაზე, რაც არ მომხდარა. მე უბრალოდ ვიტყვი ჩემას, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყო ძალიან კარგად. მე ვთვლი რომ და რომ იწევდა იმ დროს საზღვარგარეთ ქვეყნებში სიარული ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, აი გაოცებასაც ვერ მალავდ. მაგრამ დაგვემართა ის, დაემართა ის ნაციონალურ მოძრაობას, რაც ძალაუფლებით თმობამ დახია ძალიან უკეთ. გვერდი აუარეთ და ვერ ვილაპარაკებ ბატონო მიხელი იმაზე, რაც არ ყოფილა, ხვდებით ალბათ. ანუ არ ყოფილა ნაციონალური ოცნება იმ დროის სათავეში და შესაძლოა არ გაუბივა არაფერს უბრალოდ. მე არ მომივიდი, მე არ მიგიხა რომ ეგორისტები რომ მოსულიყვნენ ან გახარია. მე ორი ხელისუფლება იყო საქართველოს ისტორიაში ბოლოს, ერთი ნაციონალური მოძრაობა, მეორე ქართული ოცნება. იმედია ქართული ოცნება იყო იქნება 26 ოქტომბერს დაშუშ ჩავავარ ყველაფერს. მე ერთმანეთ ეგუკურად ჩავახასე და მოსახლეობასაც მივართა. შეძლებდა იმ საქმეების გაკეთებას, იმ ქვეყნის 196 ადგილზე ვიყავით ეკონომიკურის დი და განმეორებით მე-14 ადგილზე. პენსია სად იყო, რომელიც არ ჯერ რა იყო, რა რაოდენობის იყო 14 ლარი იყო და საიდან გაჩნდა. უცებ 10-ჯერ, 20-ჯერ საიდან გაიზარდა, რომელიც არ მიიღებოდა არასოდეს. ხერფასები სახელმწიფო სამოსავლოდაც ხონდა 80 ლარი. ანუ სახელმწიფო პირდაპირ ეუნებოდა, რომ ფული ქთავი აუცილებლად აიგე. კულერი და ყაშარი აუცილებლად გაურს სასამართლო დარბაზზე. იმიტომ რომ მე ისე ცოტა ხერფას გაძლევ, ეს მინიშნება იყო სახელმწიფოს. და კარგად ვიცი, ვერ ეს მოსამართლეები გუდაწყვეტილები რო იყვნენ. როცა სასამართლო ქონა ჩატარდა. ანუ ამ ყველაფერს ჭირდებოდა სახელმწიფოებრივი აზროვნება და შენი ქვეყნის სიყვარული. სხვა უბრალოდ, ანუ ვინმე მეშოპე ფული გადაიტანა და წაიღო, დარჩებოდა ცარიელი ბიუჯეტი 11 მილიარდი. დაფთათ თანხა? ეს ინსტიტუტები აშენებული დაფთა? თუ ვიზა ლიბერალიზაცია მოხდეს ეს წელიწადში. ეს რისი შედეგი იყო? 2002 შევარდნაერი ხელისუფლება ქვეყანა გადაგვებარებია 2008 წელში. დღეს ქუთაისიდან ბელგიაში, ანტვერპენში გაფრინდებოდით? ვიზა ლიბერალიზაცია ეს რეფორმები უნდა ჩამოტარებინა ჩვენ ევროკავშირის წევრობაზე. იქნებოდა? ანუ ღინ ბატონო, ლიმიტებია საქართველოს გახსენდება, ხო? ეს გავიხსენოთ. გაკეთებული საქმეები გავიხსენოთ და გავიხსენოთ ის, რომ ეს ყველაფერი გავუკეთა ჩვენს და ჩვენშურს დღეს მივედით ახროს, სადაც ლაპარაკიც არის 2002 წელში, 2000 წელში ვინ დაგულაპარაკებოდა, რა ევროკავშირის წევრობაზე დაგულაპარაკებოდა ვინმე და რა კანდიდატის სტატუსზე ვინმე დაგულაპარაკებოდა. საერთოდ, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის 80% არ ჰქონდა კომუნალურ პირობებს. Ну, ეს წარსული უბრალოდ ყველაში გასცენ. ეხლა რა შეიძლება დასკვნას გადმოვიღეთ, ეს არის ბატონი და დასკვნას საუბრობდა. ძალიან რთულად მოსაუბრებელია ეს დასკვნა. ეს არის არ დაგავიწყდა სახელმწიფო აუდიტის დასკვნა. სადაც შავი წერტილზე ძალიან გარკვეული წერია, ძალიან ბევრი დანაშაული, რაც ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ჩადენილი ჩვენი მოსახლეობის მიმართ. ძალიან ელემენტარულს გეტყვით, აი ფაგალს გეტყვით.
Nu e principiul și mati se mati pildă pe urmă valoarea și se dă cari martor partidul să armă odgene. Ho, ma plan, odată sunt care se își care bisc magistris, câștile bisc fanele la toșeau, anu esaris esaris ciorul mafiuzul să cânte po, anu sanatrii să cânte po și eset eset auditis dascuri dros, auzul pasul de bășic ne modă mereu, mereu să zgetuit. Se stă pus municipalității, câtami anu să cânte biuțe bisc caplar baze, brălile harta cânte buri, da nu șau bine. Igiva tânărul baze. Anu, brali să câine va automatura, ditfarice, să mă dăm ei, să nu vă gada câine vas. Da, să mă tlevas. Să nu gada câine de adică va, moșta mătris. Anu, metu brali să am cumere câine, să hai să vedem și dai ce vor liaro, mec tam svihe. Să nu mes gada sur de va, mă unde ce am o mașină, să hai să o biuțes. Să nu dăm în chestie va, să nu vă mă tună vei gada câine zaga și șeva. Mă nu de mec, unde ce am o mașină. Da, vă mă tună gada câine, e zada mele, vise de bușa obi, chiar este omcei rebi, pești de tăcut rebi. Anu, vine să pleva gada să am tăcebis. Apla voză, vă lăsăm să fășim ușaus. Ești cu, e tabir de anașa uie, ca de la misa. Și eu, Zalia, știi, tu te-ai tăi să catorul de zestam în zimie situația, da, gebe exas, mere ca să nu vă fac tu în salvă la locuana, mere ca ai bani de zas, tu e bune, are ciclop, are ciclop, are ciclop, ma gram. Ești cu la feriari, corupții s-a pus zveri. Ca de la misa. Ca de la misa. Să fie robistă. Ca de la deba, anul, la toate austrubele proiecte, nu s-a strulat. Chiar s-a cartorul și la toate astăzi am tau deba. Este proiecte. Este aici, la modelul de companie, au, mă mai gata, au fost sapare de companie, vi s-a dat să-ți carpe ulia, de grețole ulia, ca de bine, am tot, e compania sa, ghebi, la modelul de tendez, dar ți-i zbura ce o zile, ia, o ima șezul, o să-i vada și, dar și îndec, te va, e romulat, vițo, nu am indus zgamu, am drobis, ca de la deba. Unde stați? Compania, ce are astfel, sau pe lapes, am dus pe țară de jarima se. Da, oți da hutii astea, de ce îmi trebuie, da? Că nu iază, am din nevoie, dar ce vreme voi. Am oți da hutii. Compania, da, ar vrea ca și vreme să. Da, lui, și n-am dus la Sami Adamien, sami compania, da, da, jarima scolo. Oți da ori, ar, rizga mor, da, jarima scolo, iază. Corupții izgale, așa e leva în copilul. Tito, vedea ți-le, dreze, uzor n-a zare gada sahadia. Heșecule bis. Cine bule bis, e sa vama, te-ar mele și ne-a gada sahadia. Anu, vitom indres studia mi-i, o vitom indres tovli, o vitom indres
asamușo pirubebi ari qo da tvaeobit gzeldeba is kompaniebe slovenas uro sampelapes da amito je randomime kompania aris chamushoebuli am sakmienobs vinedan igers echi da igive kompaniebe qolapes romlebsas korrupsiuli schema shi chdebia romlebs dashdebia isini vers tendes moigeben gabedet romlebia tken taganma da aba chamoval kompania da moige tenderi ver moigeba tu moiget ausilebla dajerendebs auso dasaksildebda shavsiashnas roqeb Bună seara, sunt Pira, da? Este acest ceva, nu vreau raionul organizației, este acest ceva, Sakartvelosh. Uzoeksi, octombrie, aris, ai zale, nateli, da, zale, gadam, tot cum era să mă obez, da, marto corupție, zoru, vă sau, pe lângă Dresda, s-a gălu politica, zoru, vă sau, s-a gălu cursul, vă sau, bro. Și am tis mai spălat din Kimneul, iar eu, s-a hem să-i toți politicul, cursul și ei sau, s-a hem să-i to, absolut, da, cu funcție, da, ce nivia, heleba, ceulia, და ასე ახლოს ჩვენ აკოფილვართ ევროპასთან. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შანსი ჩვენ დაასახელეთ სამი პრიორიტეტი განათლებას, ინფრასტრუქტურას. ასე ჩვენ უნდა განვიხილოთ ყველაფერი ევროპიდან. და ჯანდაცვა იყო ეს. მითუმეტეს ჯანდაცვა. ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ის დასაშვალებას აქვს, აი პურნაროს ძირითადად ევროპაში საფრანგეთი. საფრანგეთის ჯანდაცვით დაიწყო თურქეთის ჯანდაცვა. და ის დასაშვალებაა თურქეთში მიდის უკვე, ანუ ჩვენთან უნდა დავიწყოთ პირველ რიგში მეცნიერება გადმოვიტანოთ ევროპიდან. კი ბატონო, დღეს როგორიცაც კარგი მოსწავლეა უნდა ყავდეს, ჩვენ არ გვაქვს მეცნიერება ევროპული დონე, ჩვენ ისევე საბჭოთა კავშირის დროინდელი ლიტერატურა გვაქვს. ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს, პრაქტიკაზე სახელმწიფო უნდა გაუშვას ევროპულ ქვეყნებში და რასთან ისაც დაბრუნდება და არ გვეყოლება ის ექიმები, რომელი ექიმების გამო ჩვენს პრიდით სახს და კარსო ჩვენი ოჯახები გადავარჩინოთ როგორმე ჩავიყავოთ და ევროპა მე უფასოდ მიკურნაროს. აღარ დაჭირდება არცერთ ადამიანს ევროპაში ასე სამკურნალო, იმიტომ არ გვექნება ევროპა, არ გვექნება განათლებული ევროპელი ექიმები, რომლებიც ჩვენს სიცოცხლეზე იზრუნებენ. და მინდა ემიგრანტებს მიმართავ, მათ ოჯახის წევრებს მიმართავ, მიმართავ რომ თუკი საზოგადო რეჟიმი გაუქმდა, პატრიციონულობა, რაზეც ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი და თემი სახელმწიფო ბიუჯეტი და ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობა, ელემენტარული კეთილდღეობა, მასია დამოკიდებულია თუკი ლიბერალიზაცია გაუქმდება, ამ ეს ხალხი სოვალდებულები იქნებიან, რომ ევროპის ქვეყნები დატო, აქ ჩამოვიდნენ და სხვა გზა აღარ იქნება, გადმორიცხვები კი არ გაჩერდება მარტო და ყველა ვარიანტი ისე საზოგადო რეჟიმში მოხდებოდა. სხვათაშორის ბატონ ბეჟან წაქაძეს ვესაუბრეთ, ჩვენ სტუმრად ყავდა და მან განაცხადა რომ არ შანსი არ არისო არ გაუქმდება, დავალაგებთ ყველაფერს არჩევნებს. ბეჟან წაქაძე რომ ევროპელ კომისარს დაალაგებს რამეს, თუ თქვენ ამის ჯერა დახარა, ეტაპები გამოდის, ვის ხელში და ძებს ევროპული ვის ხელი ევროპის თემი. არა, ნუ ალბათ აქ უფრო მაღალი ვერტიკალი იგულისხმა, ვინც უნდა დაალაგოს. ვერტიკალზე მე საუბრობ თვითონ ევროპა გეუბნება რომ ეს ჩვენ სამუშაო მაგიდაზე დებს. ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების გადაწყვეტილება გელოდებით 25 ოქტომბერს რას იზამთ? თუ თქვენ ჩვენთან არ გინდა და კურსის ირჩევდა მიდიხარ ვორონეში და მიდიხარ ლენინგრადში, მირზა ბატონო გადაწყვეტოს ქართულმა ხალხმა. და ბეჟან წაქაძემ რა უნდა ქრას, ოდესაც ევროკავშირში დებს სამუშაო მაგიდაზე გადაწყვეტილება უკვე. Он тლიანა დოცნება რა უნდა ქნას ამას სიზიარებს. რა თქმა უნდა, რა უნდა, ვინ რა უნდა, ვინ შეუნარჩუნებს? თუკი ჩვენ არც ერთი პუნქტი არ შევასრულებთ. თუკი არც ერთი მოთხოვნა არ შევასრულოთ, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს ძალიან ჭირდება ეს ყველაფერი. ვინ უნდა როგორ უნდა მოხდეს ყველაფერი? ასე რომ უბრალოდ ემიგრანტებო და მათ ოჯახის წევრებო. ეს მაინც გავითვალოს, რომ ევროპა დღემდე 1000-ს არ დაგავიწყოთ ჩვენ ემიგრანტებს, აი ნახევარზე მეტი და უმრავლესო არალეგალია და ხელფას იქაც დაახლოებით აგილობრივ მოქალაქეს და შედარებით მესამედი. ან იმ მესამედითაც აქ რაღაც და წარმოგიდგენია თქვენ როდესაც ჩვენ ევროკავშირის წევრი გავხდებით ის ხელფას იგვექნება რომელიც ევროპის მოქალაქესა. ეს ძალიან ახლოს არის. არ არის ეს რაღაც საში გამოკიდებული და რაღაც საოცრებელი ჰიპოთეზა არ ვლაპარაკობ რა. ეს ყველაფერი ეს ფანჯარა გაიხსნა და ესეთი დაინტერესება ევროპიდან არასოდეს არ ყოფილა. მოხდა დიდი საერთაშორისო ძულები რა წარმოუდგენელი იყო მოხდარიყო და ესეთ შანსს გამოყენებობ არის ჩვენი მომავალი შვილების მიერ დანაშაული. მე მოგიწოდებ უფროს მომორჩეულობა რომ ძალიან ვთხოვთ, აი ძალიან მარტივად მეტყვით. რა არჩევანი გააკეთე ესეთ მიარგებ რომ რომელიმე ნომერი შე არ რომელი პროპაგანდა გაუწიო რომელი პოლიტიკურ პარტიას. რა თქმა უნდა ოპოზიცია უნდა გამოიმარჯოს ოპოზიციის ერთობლიობამ, უბრალოდ მამებს და დედებს გეტყვით თქვენ შვილებს კითხეთ რა უნდა და როგორ სახელმწიფოს ყურობა უნდა და არ წახვიდეთ თქვენი შვილებს და თქვენი შვილების მომავლის წინააღმდეგ.
romeli mame bida dedebemas es gaaketes arts imati sakvetsasula karga da arts imati shulebda amdo uda upo tkveni shulebis momovas es ikneba chem tkhona madlobt patrono irod ra chegeba chamotkhil samprioritets sakitkhebs et qolapheri rogor chema აღნიშნულმა ჩემოკოლეგებმა ისაუბრეს, ყველაფერი არის ევროკავშირში, ის ვისაც წლებია და შეეწირა ძალიან ბევრი ადამიანი იმას, რომ იყოს მშვიდობა ქვეყანაზე, ნამდვილი მშვიდობა, ნამდვილი ღირსება და ნამდვილი კეთილდღეობით ევროპისაგან, რა თქმა უნდა. ევროპიდან უნდა გამოვიდეს ყველაფერი კარგი და ღირსეული, რაც ჩვენ ქვეყანაზე თითოეულ ოჯახს გამოადგება. ჯანდაცვას რაც შეეხება, ჯანდაცვის სფეროში ძალიან ბევრი ისაუბრეს ჩემოკოლეგებმა და ერთზე გამოვყოფთი მაგედან, რომ აი თვითონ მედიკამენტებთან ცდომა და ფასების არალიანები გასდილი და გაბერილი ფასები. ძალიან ბევრი ადამიანი მყავს ნაცნობი, რომელიც თურქეთში გადადის და გადმოაქვს იქიდან ნებისმიერი წამალი სამკურნალო, რომელიც აქ ღირს რაღაც გააორმაგებული და გაათმაგებული ფასი და იქიდან კაპიკებში შემოდის. ეს ხო შეიძლება იგივე სიტუაცია იყოს აქ ჩვენს ქვეყანაში და არ იყოს ეგრე არ გაუტყაოთ ეს მოსახლეობა და ელემენტარული თვითონ პენსიონერს, რომ რაღაც პენსია აქვს და პენსიის 20 და 60% რჩება, 60% მიდის წამალში და 30% რჩება თვითონ რომ მოიხმაროს საარსებოდ, ეს არის ძალიან ცუდი. რაც შეეხება განათლების სისტემას, განათლების სისტემა აუცილებლად დასაწყებია სკოლიდან. სკოლიდან თუ არ დაიწყო და თუ არ მიექცა სკოლას ძალიან დიდი ყურადღება, ერთ ორ წელიწადში ეს პრობლემა არ მოგვარდება, მაგას დაჭირდება რამდენიმე წლები. რო სკოლა რო შეიცვლება და პირველი რეფორმა ჩატარდება სკოლაში, შემდეგ უნდა წავიდეს ეტაპობრივად უნივერსიტეტებში და გაგრძელდეს ესე მაღალ თანამდებობებზე და ინფრასტრუქტურის თემასაც შევხედი რამოდენიმე სიტყვით. ჩვენ ზესტაფონში რასაც ვხედავ, ყველაზე მოუწესრიგებელია ჩვენი ქალაქი. აი ამ არჩევნების პერიოდში მომიწია მთელი ზესტაფონის გარდა სხვა უბნების მთელი იმერეთის შემო. აი თუნდაც ავიღოთ თერჯოლა, ამბროლაური, ტყიბული, სამტრედია, ხონი, ბაღდათი, ძალიან ბევრგან მომიწია ამ პერიოდში გასვლა და რასაც ვხედავდი, იმასთან შედარებით ჩვენი ქალაქი არის აი როგორც ჩერნობილი გამოიყურება ისეთ სიტუაციაში დღევანდელს ესთან და ეს წლებია ესე მომდინარეობს, მითუმეტეს ამდენი ქარხნებია ირგვლივ და არანაირი დასუთავება არ არსებობს და მოგლედ ძალიან რთულ პირობებში უძევს თვითონ ზესტაფონის მოსახლეობას ცხოვრება. გამომდინარე აქედან ყველას მოგეხსენებათ რამდენია ონკოლოგიურად დაავადებული ადამიანი, რომელიც სამკურნალოდ საბუთარ საცხოვრებლებს ყიდიან და მაინც არ ყოფნით და შემდეგ ერთმანეთის დახმარებით ისევ ერთმანეთის ხალხის იმედზეა დამოკიდებული ჩვენი მოსახლეობა. ეს არის ერთხელ სამკურნალო დასამთავრებელი და ქვეყანას უნდა დადგეს სწორ გზას. სწორი აღმავლობის გზაზე უნდა ვიაროთ, ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ და ერთმანეთის მითითებით, ერთმანეთის სწორი მესიჯებით ქვეყანა წავიყვანოთ ევროპული კეთილდღეობისაკენ. მე წარმოვადგენთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, გახარია საქართველოსთვის 25 ნომერს, ჩვენს მოსახლეობას მიმართავ მხარი დაუჭიროს ყველა იმ პარტიას, რომელი პარტიაც არის ღირსეულად გაართმევს ამ პრობლემების თავს. რა თქმა უნდა, არ უნდა დაუჭიროთ მხარი ამ ეტაპზე ჩვენს დღევანდელ მთავრობას, რომელიც 12 წლის მანძილზე არის ძალიან დიდი დაპირებებით მოსული, რომელიც დაპირებებსაც ჯერჯერობით შესრულებული არ არის არცერთი მათგანი. ეს არის რომ თბილისში გავატარეთ 12 წელი, თურმე 12 წელი არ არის საკმარისი იმისთვის. ანუ თქვენი გუნდის ნაწილი იყო იმ მთავრობის და თქვენ თბილისში იყავით გარკვეული პერიოდის განმავლობაში. თქვენი გუნდის ნაწილი იყო, მაგრამ როდესაც ეს თბილები უკვე წამოვიდა წინა პლანზე და არ მოხდა იმის შესრულება, დატოვა ჩვენი გუნდის ნაწილმა ეს თვითონ ეს პარტია და გამოვიდა და შეიქმნა ცალკე ახალი პარტია, რომელიც პარტიისაც წარმოადგენ დღევანდელს მე. აქედან გამომდინარე რა დაპირებებიც იყო, არაფერი არ შეცვლილა, კიდევ ერთხელ გამოვდები და კიდევ 18 წელს ითხოვს ჩვენი ხელისუფლება დღევანდელი, რომ ეს დაპირებები ასე მალე არ სრულდებაო და ერთ თუ მეტყვით, რომ რა დაპირებებიდან საწავი და იაფისესხი საწავზე ფასების კლება 5 მილიონი ყველა სოფელს და დენი იაფი და გაზი იაფი, მე მგონი ტყუილია და ამაზე ჩამოთვლას აღარ მინდა. თვითონ ეხლა გამომიდა ბატონი ბიძია და ქართული ოცნების ხსენებაო, მე თვითონ დავიღალი ამ ხსენებით და
atunci zidă zahilul tău. Când ai mai ales când adam iei de ușele vor, avasul da, caușa, tavis, adică zis să dați să ajungi. Bogu martau, tu masă pe lumea spălas, cauțvalut, carga, titeul, țeuni, când ați văzut la salam, nu am nimic de când ați văzut la vas, carga, dauțon, dauțon, da, nu care dauțiul, dauțiile, la opoziție, respect, ara, țeuni, trebuie de tauru, bazonul, la spălile, și bați vor, ramote nimic celi, da, hilseul, da, ertmanit, sihoarul lui salut, ertmanit, zgârcit, domnul lui salut, da, ertmanit, da, salut, domnul, te scuze, da, sau cu anul, soric zitro, avar, cu santem, cu mile vis, da, celebis, dacă va, ara, ce deva, țeuni, mosacle, bazadla, ertmanit, va debi, da, odhoz de epsi, anivar, mașelec, sunomi, sul dapileva, sul. Rauți, rauți, au venit, si duci de la ce vreau, modis da, modis da, ar avea mizdro, magi doc ceva, euro ca și magi doc ceva, nateli, momovali, ce vreau banis. Isurem țara, te rog, scoate. Tidi Madloba, ți-l fac stumlevo, mero gor zgadam se mis, sam cu anma minda, zalian Tidi Madloba, kithrate, mis pe strom, igau et creștiu în haertat, politicul debateps, maspin zlob, la telecompania Argo, Podișii unde am văzut că tot ertis poți să aveți cât poți studiis, mă voresc cu argamut simitorul trebuie să o cine băcar ariz de ertuala ce vede să dero imati poziții dan mela paraca martorii partei poziții dan o vătuis unde ai cosalbat debate bis cutrei debate bis imitoa s-a interesat o martorii gundi stau opoziții să azerta spada scoabă unde s-a angajat camu vite sina plas. Minda disurot შვიდობა საქართველოში, მინდა გისურვოთ ისეთი არჩევნები, რომელიც მთლიანობაში წარადგება ჩვენ ქვეყანას. Როგორც არ უნდა დამთავრდეს, მე დარწმუნებული ვარ და მინდა ერთი რამე რომ ჩვენ ყველა ვართ ქართველები, მე რა რომ სხვადასხვა პარტიას წარმოადგენთ და ერთ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ. Მე ესე მჯერა, სხვანაირად მე მგონი გამორიცხულია. Კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, მადლობა იმ იმათაც ვინც ვერ მოვიდა თუ არ მოვიდა დღევანდელ დებატებზე, საუმავლოთ მათთან ჩართულობა აუცილებლად გვექნება ჩვენ და ეს არაფერს ანიშნავს, ეს დღეს მათი არჩევანი იყო, თუმცა ჩვენი მხრიდან მართლები ვართ საკუთარი თავის და ღმერთის წინაშე, რომ ისინი ყველა ყვავდა ჩვენ მოწვეულ, ვინც როგორ გადაწყვიტა ისე მოიქცა. Ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, ნახვამდის.